დილომშვიდობისა დღეს 5 ივნისია, სამშაბათი პირდაპირ ეთერში ერთსულოვნების დილის გადაცემა განთიადი დღევანდელ ეთერს კახა მიქიაშვილი და ელისაბედ აბულაძე გაუწყობით ყველას ბედნიერ და მშვიდობიან დღეს გისურვებთ. სწორედ მშვიდობიანი დღის იმედით მოგესალმებით ძვირფასო ტელემაყურებლებო, გისურვებთ წარმატებულ საათნახევარს და სასიამოვნო დანარჩენ დღეს ბუნებრივია. განაცემის დასაწყისში მინდა გითხრათ, რომ დღეს საქართველოს მართლმადიდებელი ეკლესია სხვა წმინდანებთან ერთად იხსენიებს ღირს დამიანეს და მცხეთისა და ივერიის მთავარეპისკოპოს წმინდა იოანე პირველს. გილოცავთ ყველას და დღეს მოხსენებული წმინდანების შემწეობას გისურვებთ. რა შეეხება დღევანდელი გადაცემის ანონს, ტრადიციულად წარმოგვიდგენთ გადაცემის დაწყებამდე, რომ შეგექმნათ ზოგადი წარმოდგენა თუ რას იხელავდა მოისმენთ უახლოესი საათნახევრის განმავლობაში. რამდენიმე წუთში სტუდიაში შემოგბრძანდება საბურთალოზე მდებარე მაცხოვრის სულთმოფენობის სახელობის ტაძრის თვალსახური, დეკანოზი დავით რუხაძე. ჩვენ ვისაუბრებთ სიმონ მესვეტეზე, სიმონ საკვირველთმოქმედზე, რომელსაც მართლმადიდებელი ეკლესია ხვალ 6 იანვარს მოიხსენებს. ასევე გადაცემის მეორე ნაწილში შემოგვიერთება კორნელი კეკელიძის სახელობის ხელნაწერთა ეროვნული ცენტრის მეცნიერ თანამშრომელი ბატონი შალვა გლოველი და ჩვენ ვისაუბრებთ ხელნაწერთა ეროვნულ ცენტრში განხორციელებული სამეცნიერო შინაარსის პროექტების შესახებ. დღეს 5 ივნისს გორში იწყება კომედიის საერთაშორისო ფესტივალი, მაგრამ სანამ ოფიციალურად გაიხსნება ფესტივალი, მანამდე ჩვენთან სტუდიაში მოგბრძანდებიან სასაუბროდ ფესტივალის საზოგადოებასთან ურთიერთობის მენეჯერი ქალბატონი მაიღო-ღუნიშვილი და ფესტივალის თავმჯდომარე კვანცა გულიაშვილი. დეტალებზე ვისაუბრებთ. საკმაოდ საინტერესო, კარგი ფესტივალია. მე რამდენად ტარდება რა პროგრამაა, ბუნებრივია ჟურის თავმჯდომარე და ფესტივალის წარმომადგენლები უკვე სტუდიაში ისაუბრებენ ჩვენთან. წმინდა გიორგი მთაწმინდელის სახელობის გალობის უნივერსიტეტი და ამერიკაში მდებარე ნოტრ-დამის უნივერსიტეტი გაცვლით პროგრამას ახორციელებენ. სწორედ ამის შესახებ დეტალებზე გვექნება საუბარი სტუდიაში. ჩვენი სტუდიის სტუმრები კი იქნებიან გალობის უნივერსიტეტის საზოგადოებასთან ურთიერთობის სამსახურის მენეჯერი ბაია ჟუჟუნაძე და ამავე უნივერსიტეტის ქალთა სახელოსნოს ხელმძღვანელი თეონა რუხაძე. მგონია რომ ძალიან საინტერესო გადაცემა უძღვება ჩვენს ტელემაყურებელს, რაც იმას ნიშნავს, რომ უნდა დაიწყოთ დილა განთიადთან ერთად და ვიდრე დღევანდელი გადაცემის პირველი სტუმარი მოძღვარი შემოგვიერთებოდეს, წირე ვიდეო ჩანახატი ვნახოთ. დროებით. არის წარსული, აწმყო და მომავალი. და უფრო სწორად რომ ვთქვათ, არის წარსული და მომავალი. იმიტომ რომ აწმყო იმ წამს გადადის წარსულში. ეს ჩვენი ნაკლია, რომ დროში ვერ ვჯდებით ჩვენ. ეს ჩვენი ნაკლია, რომ დროს ვერ ვიყენებთ. მე გაოცებული ვიყავი, როგორ აფასებენ გერმანიაში დროს. ვეკითხებოდი, თუ როდის სდგებით ძილის შემდეგ. 5-ის ნახევარზე და მერე მიდიან სამსახურში და ზუსტად 6 საათზე იწყებენ მუშაობას. მისე განაწილებულია დრო, რომ თითქოს დღეც გრძელდება და თითქოს ღამეც გრძელდება. ადამიანი, როცა ასეთი კაცრი განრიგი აქვს მას, ის ყველაფერს ასწრებს. საქმეს ვერ ვასწრებო, ჩვენი ადამიანები ამბობენ. ეს იმიტომ, რომ ის დგება 11-12 საათზე. რა უნდა მოასწროს მან? დილის პერიოდში, თქვათ 6-დან 12-მდე, ისე ადვილად აკეთებს ადამიანი, ისეთი ვახმილი გონებით აკეთებს, რომ შუადღის შემდეგ უკვე სულ სხვა არის. ჩვენ უნდა დავფიქრდეთ ამის შესახებ, დავაფასოთ დრო.
მოგესალმებით, შემოგვიერთდა დღევანდელი გადაცემის პირველი სტუმარი, საბრუტალოზე მდებარე სულთმოფენობის სახელობის ტაძრის გლოვსახური დეკანოზი დავით რუხაძე, დილამშვიდობისა მამა დავით. ერთმა დაგლოცოთ დილამშვიდობა. დიდი მადლობა რომ ხართ ჩვენი სტუდიის სტუმარი. ხვალ 6 იანვარს მართლმადიდებელი სამოციქულო ეკლესია იხსენიებს სიმონ მესვეტე უმცროს, იგივე სიმონ საკვირველთმოქმედს. მოდით შევახსენოთ ჩვენს მაყურებელს, მოვუთხროთ ამ წმინდანის შესახებ, ბიოგრაფია მცირედ ბუნებრივია და რატომაც არის წმინდად დასში შერეცხული, რატომაც ვიხსენიებ და შემდგომ უკვე მნიშვნელოვან დეტალებზე, რაც მნიშვნელოვანი იქნება ამ წმინდანის, ასე ვთქვათ, ცხოვრებიდან და მისი წმინდა მოღვაწეობიდან. უფალმა დაგლოცოთ, გაგაძლიეროთ, ძალიან დიდი წმინდანია, წმინდა ღირსი მამა სიმონ მესვეტე. მაყურებლისთვის რომ გასაგები იყოს, მე მინდა განვარტო, რომ ორი სიმონ მესვეტე არსებობს, ერთი სიმონ მესვეტე უფროსი, რომელიც მე-5 საუკუნეში მოღვაწეობდა და სიმონ მესვეტე უმცროსი, რომელიც რომლის ცნებაც ხვალ არის და რომლის შესახებაც დღეს უნდა ვისაუბროთ. წმინდა მამა სიმონ მესვეტე 521 წელს დაიბადა ანტიოქიაში და განსაკუთრებით დიდი მნიშვნელობა ჰქონდა მის ოჯახს, მის ცხოვრებაში. მისი დედა იყო ღმერთმოწმუნე ადამიანი, მის დედას ერქვა მართა სახელი და როდესაც დედა დადგა არჩევანის წინაშე გათხოვილიყო თუ არა, მან წმენით მიმართა იოანე ნათლისმცემელს და ძალიან უყვარდა მას ეს წმინდანი და ჩვენ დავინახავთ, რომ ძალიან დიდი ძალა და მადლი აქვს იოანე ნათლისმცემელს ამ დიდი წმინდანის ცხოვრებაში. და ცრემლით ევედრაო წმინდა იოანე ნათლისმცემელს, რომ გამოეჩინა მას ღვთისნება გათხოვილი იყო თუ არა. და სწორედ ამის შემდეგ წმინდა მართა, წმინდა სვიმეონის დედა იღებს გადაწყვეტილებას, რომ ის უნდა გათხოვდეს და სწორედ ამის შემდეგ უკვე ამ მასაც მართლმორწმუნე მეუღლე ყავდა, რა თქმა უნდა და ლოცვით, მარხვით ის ევედრა წმინდა იოანე ნათლისმცემელს, რომ მისთვის პირმშო მოეცა. და მართლაც წმინდა სვიმეონ მესვეტე დაიბადა, მოევლინა ქვეყანას და მისი მთელი ცხოვრება იყო, რა თქმა უნდა, თითქოს შეწირული ღვთის მიმართ, უფლისა მიმართ, ასე ვთქვათ. პატარაობიდანვე, რა თქმა უნდა, ესეთი საოცარი მაგალითებია მისი ცხოვრებიდან, როდესაც 5 წლის იყო ის ანტიოქიაში დიდი მიწისძვრა მოხდა. და დედაშვილი იყვნენ ლოცვაზე, მსახურებაზე იყვნენ ისინი წმინდა ტაძარში და ამ დროს მისი მამა გარდაიცვალა მიწისძვრის შედეგად და დარჩნენ ობლად, ესე იგი და წმინდა იოანე დაიკარგა, წმინდა სვიმეონი დაიკარგა და დედა ეძებდა 1 კვირის განმავლობაში და ერთმა კეთილმორწმუნე კეთილმსახურმა ქალმა იპოვა ის და 7 დღის განმავლობაში მასთან იყო. როდესაც ესენი შეხვდნენ და წოდეთ იოანე ნათლისმცემლის შთაგონებით და იოანე ნათლისმცემლის მეშვეობით იპოვა მან თავისი შვილი. ეს უკვე მეორე შემთხვევა, როდესაც ეს იოანე ნათლისმცემელს წმენით მიმართავს. იპოვა შვილი და როდესაც მოუთხრო დედამ ამ მართლმორწმუნე ადამიანმა მის შესახებ ესეთი საოცარი რაღაცა თქვენ წარმოგიდგენთ, ბავშვმა 1 კვირის განმავლობაში მხოლოდ 2 ჯერ მიიღო საკვები, ისიც პური და წყალი. ამის შემდეგ უკვე ხდება მის ცხოვრებაში ძალიან დიდი სასწაული, მას ეცხადება მაცხოვარი, როდესაც ის არის 5-6 წლის ბავშვი, წარმოიდგინეთ. და ეს არის პირველი გამოცხადება მაცხოვრისა მის ცხოვრებაში და მოუწოდებს მას, რომ ის განმარტოებით გავიდეს. ის გადის, წარმოიდგინეთ, ნათელმოსილ ანგელოზს ის გაყავს უდაბნოში და ის ცოტა ხანი ცხოვრობს უდაბნოში, პატარა ბავშვი, წარმოიდგინეთ. გარეულ ცხოველებთან ერთად და შემდგომ უკვე ღვთისმინიშნებით ის ადის მაღალ მთაზე, სადაც მას ხვდება ღირსი იოანე, არქიმანდრიტი, რომელიც სულიერი წინამძღვრობითაც ის განაგრძობს მოღვაწეობას და 40 საფეხურიან სვეტზე ადის პირველად ის. დიაკვნად კურთხევის შემდეგ და 12 წლის განმავლობაში ამ სვეტზე მოღვაწეობს. და სწორედ ესეთი ასკეტური მოღვაწეობის შედეგად მას სასწაულთ მოქმედების ნიჭი მიემადლა ღვთისაგან. მასთან ძალიან ბევრმა ადამიანმა იწყო სვლა, როდესაც ეს პატივის და პატივმოყვარეობის საშუალება გაჩნდა, ის იღებს გადაწყვეტილებას, მათ მეორედ ეცხადება მაცხოვარი და მიუთითებს ახალი მოღვაწეობის ადგილისაკენ, ანუ საკვირველი მთისაკენ. და ის ახალ მოღვაწეობის ადგილზე გადადის. და მოღვაწეობის დროს, როდესაც ის
სვეტზე მოღვაწეობდა, ესეთი ლოცვითი კანონი ჰქონდაო, მას რომ აი გამთენიისას დგებოდა ის და შუა მე-9 ჟამამდე ლოცვაში იყო, ანუ შუა დღის 3 საათია დაახლოებით. გამთენიდან მე-9 ჟამამდე ის ლოცულობდა, შემდეგ საღვთო წიგნების გადაწერით იყო დაკავებული და ღამის განმავლობაშიც თითქმის არ ისვენებდა და ლოცულობდა. წამო თითქმის არ ისვენებდა ეს ადამიანი. და ამის შედეგად, რა თქმა უნდა, სასწაულთ მოქმედების ნიჭი მიემადლა. და ამის შემდეგ ის უკვე გადადის ახალ ადგილზე სამოღვაწეოდ საყურელ მთაზე, რომელიც ასევე მაცხოვრის უშუალოდ მაცხოვრის გამოცხადებით ეუწყა მას, რომ ახალი ადგილი უნდა აერჩია. და ამ ახალ ადგილზე იყო უწყლო უდაბური ადგილი, ის მარტო მიდის და შემდგომ უკვე აარსებს აქ მონასტერს, სადაც მრავალი ადამიანი ჩადის მასთან. რითია მნიშვნელოვანი, რა თქმა უნდა, შემდგომი პერიოდი ღირსი სვიმეონ მესვეტის ცხოვრებიდან, რომ მას ძალიან ახლო ურთიერთობა ჰქონდა ქართველებთან. ასეთი არსებობს ესეთი საღვთო გარდამოცემა, რომ ერთ დღესო მასო ხილვა ჰქონდაო, რომ მისკენ მოდიოდა ერის სიმრავლე ლიტანიითა და ლოცვით. ქალები, ბავშვები, მამაკაცები და სულიწმინდამო მას კითხაო, რომ იცი ვინ არიანო ესენიო, ესო ქართველთა ტომიაო, წარმოიდგინეთ, რომლებიცო შენთან მოდიანო. და შენო ისინო დამოძღრო, ასწავლოო და ნუ გეშენის ცემული გაუშვა თავიანთ ქვეყანაში, რომ მათო ისინი სარწმუნოებაში გამტკიცნენო. და მართლაც ცოტა ხნის შემდეგ მართლაც მასთან მივიდა ადამიანთა ჯგუფი, რა თქმა უნდა, რიცხვი დიდი იყო ეს ჯგუფი, ქალებისა, ბავშვების მორწმუნე ადამიანები ლიტანიით და ლოცვით, რა თქმა უნდა, დამოძღვრა ისინი, განსწავლა, განკურნა უზლურნი და რამდენიმე ადამიანი მასთან დარჩა სამოღვაწეოდ. აი ქართველები უკვე აქედან იწყებენ დარჩენას მასთან. და ახალ მონასტერში უკვე ისინი იწყებენ მონასტრულ ცხოვრებას წმინდა ღირს სვიმეონთან ერთად. ეხლა ასურელი მამების შესახებაც, ანუ მისი კურთხევით გამოემართნენ, ხო? რა თქმა უნდა, ჩვენ ვიცით საღვთო გარდამოცემით, რომ 13 ასიარმამდე იოანე ზედაზნელი და იოანე ზედაზნელის მოძღვარი იყო სწორედ აი ღირსი სვიმეონ მესვეტი, ამით არის მნიშვნელოვანი სწორედ ჩვენთვის ქართველების სვიმეონ მესვეტის პიროვნება თვითონ და მისი სიწმინდე, რომ აი სწორედ მისი ლოცვა კურთხევით, მისი სულიერი წინამძღვრობით იზრდებოდა ღირსი იოანე ზედაზნელი, რომელსაც შეკრიბა 12 მოწაფე და მისი ლოცვა კურთხევით გამოემართნენ ისინი საქართველოში. რამე თუ ქართველი არ იყო მიდრეკილი მონოფიზიტობისაკენ და დიდი საშიშროება იყო, რომ რა თქმა უნდა მართლმადიდებლოს საფრთხე შექმნო და ამიტომ ყოვლადწმინდა ღვთისმშობლის ლოცვა კურთხევით და წმინდა ღირს სვიმეონ მესვეტის ლოცვა კურთხევით საქართველოში გამოემგზავრა 13 ასირიელი მამა, რომლებმაც შემდგომ აქ მთელი კერები და ასე ვთქვათ ნათელი წერტილები დააარსეს მართლმადიდებლობისას. აიდანაც მთელ საქართველოს მოეფინა დიდი ნათელი. ასევე არსებობს ესეთი შემთხვევაც, რომ ერთ-ერთი ქართველი მღვდელი ჩასულა მასთან ლოცვა კურთხევის მისაღებად. და მოკრძალებით უთხოვია მისგან, რომ შენი თმის ნაწილი გამატანეო საქართველოსშიო და მართლაც ღირს იოანეს გამოუტანებია მისთვის ეს თმის ნაწილი. და ჩამოსულა ეს მამა საქართველოში, ხა სოფელი ცნობილი არის, რომელ სოფელში სიწმინდე ჩაუსვენებია ჯვარში, აუგე ეკვდერი და ეს ჯვარი იყო იქ დაბრძანებული ამ სიწმინდით. და ვინც მიდიოდა მასთან სხვადასხვა კურნებით ის იკურნებოდა. და ერთხელაც, ოდესაც ესეთი ძალიან ბევრი ნაკადი იყო ხალხის აქეთკენ და როდესაც ეშმაკი აბოგრდაო, შური აღეძრა ამ ყველაფრის მიმართ და ნაწილი სამღვდელოების, რა თქმა უნდა, მას სკეპტიკურად უყურებდა, ეგონათ რომ ეს მღვდელი ჯადოქრობდა და ამით კურნავდა გაჭირებულ ადამიანებს და დაასმინეს ის ეპისკოპოსთან. როდესაც ეპისკოპოსმა, რა თქმა უნდა, დასაჯა ეს მღვდელი, შემდგომ ეს ეპისკოპოსი ცუდად გახდა, შეუძლოდ გახდა და მიხვდა თავის შეცდომას, რომ უსამართლოდ დასაჯა მოძღვარი, დაიბარა თავისთან, მოძღვარმა ყველაფერი მოუთხრო მას და ამის შემდგომ თვითონ ეპისკოპოსმა ითხოვა კურნება და მართლაც განიკურნა ის ამ სიწმინდესთან შეხებით. ესეც ცნობილი შემთხვევაა. ესეც მის საყურელ მოქმედებაზე ვთქვათ, მონებრივია მამა დავით. საინტერესოა აი დავუშვათ მისი ცხოვრებიდან, მისი წმინდა მოღვაწეობიდან, რა მაგალითი შეიძლება ავიღოთ დღეს, როგორც რა არის გასათვალისწინებელი, როგორც ერის ხალხის ისე იგივე ბერმონოზებისთვის, იმიტომ რომ ნებისმიერ შემთხვევაში, როდესაც წმინდა ადამიანზე საუბრობთ, ყოველთვის საინტერესოა ჩვენ რა სარგებელი შეიძლება მივიღოთ მისგან, ხო? პირველ რიგში ეს არის ღვთისადმი მინდობა და შრომა და ლოცვა. აი ჩვენ ხშირად თანამედროვე მორწმუნეებს ეს სასოება და იმედი
ხანდახან ჩვენი სულმოკლეობის და მცირედ მორწმუნეობის გამო ხშირად არის რომ აი კარგავთ ღვთისმეტს და თითქოს აი რაღაცნაირად უცბად გვინდა შედეგი. აი არის ასეთი უმრავლესობა ჩვენი თანამედროვე მორწმუნეების ესეთები ვართ რომ რაღაც ეტაპზე რომ მივდივართ უცბად გვინდა შედეგი. მაგრამ შედეგი ესე მალე არ მოდის რა თქმა უნდა. თუმცა ღვთისწყალობა არ აყოვნებს და ეს დიდი წმინდა მამა რომელიც აი პირდაპირ იყო მინდობილი უფალზე. და მე გითხარით უკვე რომ აი მის ცხოვრებაში ივანე ნათლისმცემელს ძალიან დიდი ადგილი ეჭირა. და ის იყო თვითონ ივანე ნათლისმცემელი სულით მოსული, თითქოს როგორც ივანე ნათლისმცემელი იყო ელიას სულით მოსული, ასე ამბობდნენ, ასევე ღირსი სვიმეონ მესვეტე იყო ივანე ნათლისმცემლის სულით. და მინდობილი იყო ამ დიდ ასკეტ, დიდ წინასწარმეტყველზე და მან იცოდა რომ როდესაც ადამიანი მინდობილია უფალზე, ის შრომობს, ლოცულობს და იღწვის, ეს არ დარჩება დაუფასებელი. და მე აი ეს მინდა ზუსტად თქვა, რომ როდესაც ჩვენი ღვაწლი, თითოეული ლოცვაც კი, როდესაც ადამიანი წარმოობს, ეს არ რჩება დაუფასებული, შედეგი შეიძლება ეხსეულად არ იყოს და რაღაც დროის განმავლობაში ვიგრძნოთ ამის შედეგი ჩვენ. ნაბიჯ მივიდა ეს დიდი წმინდა მამა ამისაკ. მამალ, ზოგადად მესვეტეობა რა ღვაწლი არის ამის შესახებაც რომ გვესაუბროთ. დღევანდელი თანამედროვე მართლმადიდებლებისთვის, თუნდაც ეკლესიური არაეკლესიურისთვის მით უმეტეს შესაძლოა ცოტა გაუგებარი იყოს, რასთან გვაქვს საქმე, რას ნიშნავს აი ეს ღვაწლი. დიახ. რა თქმა უნდა, ეს ასკეტიკაში ძალიან დიდი მაგალითია, რომ ადამიანი განმარტობით ადის მაღალ შვედზე და იქ განმარტობით იწყებს მსახურებას. ეს მესვეტეობა აი ესე მე-4-მე-5 საუკუნეებიდან იღებს სათავეს. ჯერ კიდევ სვიმეონ დიდმა დაუდო ამას საფუძველი, მისმა წინამორბედმა მესვეტემ ასევე სვიმეონმა. და შემდგომ უკვე მრავალი ასკეტი მამა უკვე გაყვა მათ კვალს. აი თქვენ იცით რომ საქართველოში დღესაც არის კაცხის სვეტი შემორჩენილი. ამ კაცხის სვეტზე დიახ. კაცხის სვეტზე დღესაც არის მოღვაწეობა და ასე რომ ეს ყველაფერი მოდის აი ამ დროიდან და ქართველებმა იმდენად ეცდოს სვიმეონ მესვეტესთან არის ეს კავშირში რომ იმდენად ახლოს ვიყავით ჩვენ ამ დიდწმინდანთან რომ ეს მესვეტეობა საქართველოშიც შემდგომ უკვე ამანაც გაიდგა ფესვები ჩვენთანაც კი. განსაკუთრებული ღვაწლია ეს, განსაკუთრებული, იმიტომ რომ აღემატება ყველანაირ ადამიანურ შესაძლებლობებს. რა თქმა უნდა, თუ ღმერთმა ხელი არ მოუმართა ადამიანს ამ დიდი მოღვაწეობის დროს. წადგა ადამიანი ფაქტიურად ესე იგი განმარტოებაც არის და განმარტოებაც, ხომ? მარტო ადის სვეტზე და იქ ფაქტიურად პირდაპირ ღმერთს ელაპარაკება და ავედრებს კაცობრიობას, ავედრებს, რა თქმა უნდა, თელ ქვეყნიერებას, რომ ადამიანებში იყოს მშვიდობა, სულიერება და ადამიანი ემზადოს ცხონებისათვის. ეს ბუნებრივია განსაკუთრებული ღვაწლი, როცა მთლიანად გადადებული აქვს ადამიანს თავი უფლისთვის, თქვენ ძალიან დრო აქვს ალბათ შეწევნაც არის მნიშვნელოვანი თავისთავად. მე მინდა კითხოთ, აი ხა მარხვა დაიწყოთ ან და საინტერესო იქნება ეს დეტალი გავამახვილოთ. ხშირად არის ხოლმე რომ ადამიანები რაღაცა აი მოძღვრისთან შეუთანხმებლად, რაღაცა სრულიად შეუსწავლოთ მისი სულიერი ცხოვრებისა, უნდა თუ დიდი ღვაწლი აიღონ და რა გადადვიმე ხოლმე თავს. რამდენად საფრთხილოა ეს, როცა ეს ხდება იგივე დაუშვათ თუნდაც მოძღვართან შეთანხმების გარეშე და თვითნებურად იღებენ ხოლმე დიდ ღვაწლს და უცებ უნდა თუ გახდნენ რაღაცა წმინდანი. აი ესეთი დიდი რომაც კი რომელიც იყო ღირსი სვიმეონ მესვეტე, რომელიც თავიდანვე ბავშვობიდანვე თითქოს აი სული წმინდის ბეჭდით იყო აღბეჭდილი, ჩვენ ხო ვისაუბრეთ მის ცხოვრებაზე. ისიც კი როდესაც მივიდა მონასტერში სულიერი მოძღვრის მეთვალყურეობის ქვეშ იწყო მან თავისი სულიერი წინსვლა. მარტო არ დაუწყია მას ეს ყველაფერი, ხომ რაღაც თვითნებურად. თუმცა მას ჰქონდა საფრთხო გამოცხადება და პირდაპირ ღვთისაგან ჰქონდა მას ნაუწყები მისი მოღვაწეობის შესახებ, მაგრამ ის იზრდებოდა თავისი სულიერი მოძღვრის მეთვალყურეობას, ვიდრე მან არ მიაღწია იმ სრულყოფილებას, იმ დონეს, ასე ვთქვათ, რომ უკვე მას მარტო შეეძლო გაეგრძელებინა სხვების დამოძღვრა. ანუ ის იზრდებოდა სულიერი მოძღვრის მეთვალყურეობის ქვეშ. აი ეს არის ზუსტად მაგალითი ჩვენთვის, რომ ადამიანმა თვითნებურად მარტომ რაც არ უნდა ის გრძნობდეს თავის თავში სულიერ თუ ფიზიკურ ძალებს თვითნებურად ისეთი ტვირთი არ უნდა აწიოს, მაგრამ ის აწევაც მას არ შეუძლია. ამიტომ არის რომ განსაკუთრებული სიფრთხილე გვმართებს მოძღვართან ურთიერთობა და მისი რჩევის გათვალისწინება ამაში რა შეგვიძლია და რა არ შეგვიძლია. რა თქმა უნდა, გამოცდილი მოძღვარი ამას ხედავს, რომ ადამიანს ისეთ სიმძიმის და ისეთი რუტინის ტვირთს არ დაადებს მას, რაც როგორი ტვირთის ტარებაც მას არ შეუძლია. ხომ ამიტომ არის რომ
ეს ყველაფერი ადამიანს თვითნებურად არ უნდა იტვირთოს და უნდა შეასრულოს ეს მოძღვართან შეთანხმებით. თუნდაც მარხვის სიმძიმე, თუნდაც დაუშვათ მეტანიების აღსრულება, სხვადასხვა ლოცვითი კანონი, ხომ, რა თქმა უნდა, ეს თვითნებურად მან ამას არ უნდა მიმართოს. როდესაც ადამიანი მორჩილებით აკეთებს ყველაფერს და სიყვარულით, უფალი მას შეეწევა. როდესაც რაღაცა თვითნებურად ამპარტამლად ვაკეთებთ რაღაცას, ხომ, და ვიღებთ ჩვენ თავზე იმას, რაც ჩვენ ძალებს აღემატება, ეს უკვე რა თქმა უნდა არ არის კეთილი ძალისაგან. ხამა პაისის მთაწმინდელი და რასაც ნამეტნავია ის ეშმაკისგან არის. რაც არ არის და რაც ადამიანის ძალებს აღემატება და რასაც იღებს ადამიანი, რა თქმა უნდა, ის უკვე ბოროტი ძალისაგან. და ხიბლის გამარებობაში რო აქციოს ალბათ. და ადამიანის რა თქმა უნდა ჯერ ხიბლში ჩაგდოს და მერე საერთოდ დაღუპოს. და როდესაც ადამიანი გადაწყვეტს, რომ მისი მიზანი ცხოვრების არის სასულიერო გზის არჩევა და ამ გზას დაადგება და უნდა მონასტერში წასვლა. აი როგორ უნდა გამოიცნოს მან, რომ ეს არის ღვთისგან და თქვათ ეს ნამდვილად არის მისი მისია და ნამდვილად ღვთისთვისათნო არის, რომ მისი ცხოვრება ასე გაგრძელდეს. იცით რა, აქაც სიფრთხილეა საჭირო, რა თქმა უნდა. როდესაც ადამიანი რაღაც შინაგან ხმას გრძნობს თითქოს რომ მას დაუშვათ მონასტრული ცხოვრება მისთვის უფრო მისი ცხოვრების წესისათვის, მისი შესაძლებლობებისათვის უფრო და მისი ცხონებისა და გადარჩენისათვის უფრო ასე ვთქვათ მისაღებია, ხომ? რა თქმა უნდა, მან პირველ რიგში მოძღვრის მეთვალყურების ქვეშ და მოძღვარმა უნდა გამოცადოს ჯერ ესეთი ადამიანი. ხომ, ჯერ შეიძლება რაღაცა გარკვეული პერიოდი წავიდეს, იცხოვროს იქ, აბა ნახოს რაღაცა პატარა დროით იქ როგორია ცხოვრება, ხომ? და თუ ადამიანი რამდენიმე წელი დაუშვათ, შეიძლება დაუშვათ ეს იყოს დაახლოებით 5-6 წლის განმავლობაში ესეთი ჯერ ეტაპობრივად რაღაც პერიოდით წასვლა მონასტერში. იქაური ცხოვრების წესის გაცნობა იქ, რაღაცა ურთიერთობა, დაუშვათ ბერებთან იქაური ტიპიკონით ცხოვრება. და თუ ადამიანს რაღაც არ გაუნელდება აი ამ პერიოდის განმავლობაში, ეს უფრო მეტად გაუძლიერდება, რა თქმა უნდა, უკვე შეიძლება რომ უკვე ნელ-ნელა უკვე შემდგომი ნაბიჯები გადადგას, უფრო ხანგრძლივი დარჩეს, შემდეგ მორჩილი გახდეს და ასე ვთქვათ, ეს უკვე შემდეგ უკვე გადაწყვიტავენ მის ასე ვთქვათ სულიერ სრულყოფილების საკითხს, აი ამ დიდი ნაბიჯის გადადგმისაკენ უკვე ის ადამიანები, ვინც მას დააკვირდებიან უკვე იქ. აი ზოგჯერ მოიქცევა, როგორ შეასრულებს იმ მორჩილებას, როგორ და თქვა უნდა ეს გამოცდილი მოძღვარი და გამოცდილი სულიერი ასე ვთქვათ წინამძღოლი ამას ყველაფერს უნდა აკვირდებოდეს. შეიძლება ახსარებას უნდა ამბობდეს ადამიანი, ვინც დაუშვათ ეს ემზადება ამ დიდი ჯვრის სატვირთავად, ხომ? და რაღაცნაირად ეს საკუთარ თავს უფრო უნდა საკუთარი თავის მიმართ უნდა იყოს უფრო მეტად ასე ვთქვათ მკაცრი, სხვების მიმართ მობიერი. აი ამას გვასწავლის ჩვენ წმინდა ეკლესიად. აი ზოგი ახალმისული ტაძარში მამაო დამეთანხმებით ალბათ რაც კახამ თქვა რომ აი თვითნებურად გადაწყვეტენ ან ძალიან მკაცრ მარხვას ან შეიძლება უცებ იმპულსურად გადაწყვიტენ რომ უნდათ მონასტერში წასვლა და ეს არის ასე ვთქვათ იმის იქით მათ გზა აღარ აქვთ. აი ასე ხდება ხოლმე ძალიან ხშირად და ამ დროს აი ცოტა ძნელი არის მათი გაჩერება ხომ? იმიტომ რომ თითქოს აი მთელი გულით გადაწყვიტეს მონასტერში წასვლა ბერად უნდა და მონაზვნად უნდა აღკვეცა და ამ დროს თითქოს აი მოძღვარი აბრკოლებს და ამ დროს პროტესტი იწყება. იცით რაშია საქმე, ადამიანს აქვს თავისუფალი ნება. მოძღვრის და მრევლის ურთიერთობა არსებითად განსხვავდება მონასტრის წინამძღვრისა და მისი ბერის ურთიერთობისაგან. ხო, როცა ადამიანი რაღაცას ესეთი უნდა მას, რა თქმა უნდა, მოძღვარს შეუძლია რჩევა მისცეს. აუხსნას მას, რომ აი ესე შეიძლება, ეს არის ადამიანი მაინც თვითონ იღებს გადაწყვეტილებას, ასე რომ კატეგორიულები ჩვენ მოძღვრები ამაშიც ვერ ვიქნებით, რომ რაღაც ადამიანის პირადი ცხოვრება ჩვენი შეხედულებისგან განკუთვნილ კატეგორიულად შენი არ წახვიდე, ან შენ არ დაოჯახდე დაუშვათ, ხო? ან შენ პირიქით ზოგი მაგალითად ეუბნება არ უნდა დაოჯახდე, ეს ადამიანმა ჩვენ ურჩევთ მათ. ბლობა მოძღვრობა, ამას ამბობს მისი უწმინდესობა, რომ ჩვენ არ გვაქვს უფლება, ჩვენ არ გვაქვს ადამიანის პირადი ცხოვრება ჩვენი შეხედულებისგან გავკარგოთ. ჩვენ უნდა ურჩიოთ მათ და დანარჩენი ისინი იღებენ გადაწყვეტილებას შემდგომ მათთვის რა არის უმჯობესი. ჩვენ უნდა მივცეთ სწორი ორიენტირები, ასე ვთქვათ. დანარჩენი უკვე მათი გადასაწყვეტია, რომელ გზას აირჩევს ადამიანი დაუშვათ. აირჩევს საერო გზას, ორიო გზას, გზით შესაძლებელია ცხონება თუ ადამიანი სულიერ სწორ ორიენტირებს ირჩევს. არ არის არც მარჯვნივ გადადრეკილი, არც მარცხნივ, ხომ? და აი მაგალითად ჩვენი დრო ფაქტობრივად იწურება, დღეს ვსაუბრობთ აი
წმინდა სვიმეონ მესვეტეზე, რომელიც მართლა თქვენ ძალიან ერთ-ერთი გამორჩეული წმინდანია თავისი მოღვაწეობით. საერთოდ რამდენად საჭიროა მნიშვნელოვანი აუცილებელია განსაკუთრებით მარხვაში სულიერი ზრდისთვის და წარმატებისთვის, რომ წმინდანთა ცხოვრებას გავეცნოთ, მათ მოღვაწეობას. იმიტომ რომ ესე ვინც ვისმენთ ეხლა მეც ხო შეიძლება თქვათ რომ რა კარგი ავიდე, თვითონ ადვილია რომ მოღვაწეობდა იყო 12 წელი სუეცზე და აქედან შეიძლება ლამაზფერების ჩანდეს და ამის უკან რა შრომაა და რა ღვაწლია ეს უფალმა იცის, ხო? რამდენად მნიშვნელოვანია რომ აი წმინდანთა ცხოვრება, წმინდა ლიტერატურა წავიკითხოთ და გავიცნოთ ის წმინდანები, რომლებიც არიან მეოხი ჩვენთვის, ხო? დიახ. უდიდესი მნიშვნელობა აქვს, რა თქმა უნდა. მე მინდა ვთხოვო ყველას, აი, ჩემ როლს რა თქმა უნდა, ყველას რომ აუცილებლად დღეში იკითხონ, ყოველ დღე იკითხონ წმინდანთა ცხოვრება. აი, როდესაც შეასრულებენ თავიანთ ლოცვით კანონს. რა თქმა უნდა, წმინდანთა ცხოვრება ეს დიდი წიგნი ყველას უნდა ქონდეს სახლში. და როდესაც კალენდრულად აი დავუშვათ რომელიმე მე დავუშვათ იმ დღის წმინდანის სცენება, წაიკითხონ მისი ცხოვრება. იმიტომ რომ როდესაც კითხულობ მათ ცხოვრებას, ხომ აი ეს გავსებს შენ რაღაცას ისავს და გრძნობ რომ აი მაგალითად როდესაც კითხულობ სვიმეონესვეთის ცხოვრებას, მის ურთიერთობას ქართველებთან, აი ვიცით კიდე ერთი მაგალითი აბიბოს ნეკრესელი მოწამეობენ უღაზეს სწორედ სვიმეონ მესვეტემ აკურთხა. როდესაც მიდიოდა აბიბოს ნეკრესელი მოწამეობაზე, სვიმეონ მესვეტემ გამოუგზავნა მას ეულოგია, ეპისტოლე და კვერთხი, წარმოვიდგინეთ თქვენ და დალოცა ის ამ მოწამეობრივ გზაზე, ხომ? ასევე ეს დიდი წმინდანი ისე შევიყვარეთ ჩვენ რომ საქართველოს მონასტრებში, ეკლესიებში არის გამოსახული მისი ფრესკები დავითგარეჯში, უბისაში, შიომღვიმის მონასტერში, ზემოკრიხში, რაჭაში და როდესაც ამ ყველაფერს ეცნობი ადამიანი არ შეიძლება რომ იმედით და სიხარულით არ აღივსო რომ ჩვენი ქვეყანა მიტოვებული არ არის, მას ფაროლობს ყველა წმინდა ღვთისმშობელი, უფლის განსაკუთრებული ფაროლობის ქვეშ ვართ, უბრალოდ მეტი მიეცა, მეტი მოეთხოვება. და მართლაც ესეთი ლადო ასათენის სიტყვები მახსენდება ხოლმე ამ დროს რომ ესე იგი თავს არ მოიკლავს ქართველი შეიძლება ბრძოლაში მოკვდეს წარმოვიდგინეთ ამ ბრძოლით და იმედით უნდა ვიყოთ ჩვენ და ვიცოცხლოთ და ცხონებისათვის მოვემსახუროთ. ძალიან დიდი მადლობა მამაო დაგლოცეთ. შეგეწიოთ უფალი ღმერთმა გადაგძლიეროთ. შევახსენოთ მაყურებელს რომ ხვალ აღინიშნება 6 ივნისს წმინდა სვიმეონ მესვეტის ხსენების დღე. სტუდიაში კი საუბრობდა საბურთალოზე მდებარე სულთმოფენობის ტაძრის მღვდელმსახური დეკანოზი დავით რუხაძე. დავბრუნდით პირდაპირ ეთერში კიდევ ერთხელ ყველას მოგესალმებით, ვინც ახლა შემოგვერდით და გვიყურებთ. სიამოვნებით წარმოგიდგენთ განთიადის სტუმრებს, შემოგვერდნენ წმინდა გიორგი მთაწმინდელის სახელობის გალობის უნივერსიტეტის საზოგადოებასთან ურთიერთობის სამსახურის მენეჯერი ბაია ჟუჟუნაძე და ამავე უნივერსიტეტის ქალთა სახელოსნოს ხელმძღვანელი თეონა რუხაძე. ძალიან დიდი მადლობა ჩვენთან მობრძანებისთვის. სიახლეები არის გალობის უნივერსიტეტში და სწორედ ამ სიახლეებზე გსურს რომ ვისაუბროთ. დავიწყოთ კონკურსით, რომელიც 1 ივნისს დასრულდა. ეს არის საქართველოს ბავშვთა და ახალგაზრდული საგუნდო კოლექტივების მეოთხე ეროვნული კონკურსი, სადაც ქალთა გუნდმა აიღო გრან-პრი. აი, თეონა, სწორედ ამ კონკურსის შესახებ მინდა რომ ვკითხოთ, მოუყვეთ ჩვენს მაყურებელს, რა მასშტაბის კონკურსი იყო და რა თქმა უნდა მოგილოცოთ ასევე წარმატება. დიდი მადლობა მოწვევისთვის, მოგესალმებით. პირველი სიახლე, რომელზეც გსურს საუბარი, გახლავთ ბავშვთა და ახალგაზრდული საგუნდო კოლექტივების ეროვნული კონკურსი, რომელშიც ჩვენმა სტუდენტმა გოგონებმა მიიღეს წელს პირველად დებიუტანტები ვართ მონაწილეობა. დასაწყისში მინდა აღვნიშნო, რომ ეს არის კონკურსი, რომელსაც მართავს საქართველოს საგუნდო საზოგადოება. უკვე მეოთხეჯერ გაიმართა, ყოველწლიურად იმართება და ის ძალიან დიდი სტიმულია როგორც დედაქალაქში, ისე რეგიონში არსებული საგუნდო კოლექტივებისთვის. კონკურსი მოიცავს ქართულ ხალხურ სიმღერას, ტრადიციულ გალობას და ასევე პროფესიულ საგუნდო მუსიკას. და აი ჩვენ გადავწყვიტეთ რომ წელს მიგვეღო მონაწილეობა. ჩვენ გვაქვს საგანი ერთ-ერთი უნივერსიტეტში სალოტყარო ხელოვნება, სადაც სტუდენტები თვითონვე თავიანთი სურვილით ამზადებენ სიმღერებსა და საგალობლებს და რაღაცნაირად წელს ისე მოხდა რომ უკვე ისეთი სახე მიიღო მათმა სტუდენტურმა ნამუშევრებმა რომ გადავწყვიტეთ გამოგვეტანა ეს რაღაცა მსმენელის წინაშე და აი სტუდენტური ნამუშევრები ჩემი ხელმძღვანელობით მომზადებული გავიტანეთ კონკურსზე, მოგეხსენებათ რა. გარკვეული რისკები, ნერვიულობა ახლავს კონკურსს, მაგრამ გაამართლა მოკლედ ამ ჩვენმა გადაწყვეტილებამ. ბაია იყო ერთ-ერთი ინიციატორი, რომ მიგვეღო მონაწილეობა ამ კონკურსში და აი სტუდენტურმა ნამუშევრებმა დაიმსახურა ჟურის ძალიან მაღალი შეფასება, გალობაში მივიღეთ გრან-პრი და სიმღერაში ოქროს მედალი. ძალიან გახარებულები ვართ და
გსურს გამოვხატოთ მადლიერება პირველ რიგში საგუნდო საზოგადოების მიმართ, რომელიც ორგანიზატორია ამ კონკურსისა, ასევე კონკურსის მხარდამჭერების მიმართ, არ შეიძლება არ ვახსენოთ კულტურის სამინისტრო, ქალაქ თბილისის მერია, რომელიც აქტიურად უჭერს მხარს ამ კონკურსს, ფონდი ქართული გალობა, მოკლედ ყველა მხარდამჭერი მე აღარ ჩამოვთვლი, რადგანაც მე შეიძლება გამომრჩეს. და რა ვიცი, ყველას მივესალმები ყველა მონაწილეს აქედან და ვულოცავ წარმატებას და ვუსურვებ ყველას კიდევ მომავალში. კიდევ ერთხელ ვილოცავ. თქვენს სურვილებს და თქვენს უერთდებით, თქვენს ამ წარმატების ასე ვთქვათ გაზიარებას ბუნებრივია და ძალიან კარგია. ძალიან სასიხარულოა, რომ ქალბატონებიც ასე ვთქვათ მამდილოსნებიც ამ კუთხით არიან აქტიურები, სწორედ ამ ქალბატონების ასე ვთქვათ მიმართულებით აიღეთ ეს გრამპი და მიხარია რომ გავლობა ესე ვითარდება და არჩევა მხოლოდ ასე ვთქვათ უფრო სტაუბაში და ახალგაზრდები არიან დაინტერესებულები, ასევე კიდევ მნიშვნელოვან თემაზე. მეორე სიახლე გაქვთ უფრო სწორად უნივერსიტეტში, ასევე ძალიან მნიშვნელოვანი ნოტრ-დამის უნივერსიტეტი, რომელიც ამერიკის შეერთებულ შტატებში მდებარეობს და გალობის უნივერსიტეტი, წმინდა გიორგის მთაწმინდელის სახელობის ახორციელებს გაცვლით პროგრამას. რა იგულისხმება ამ გაცვლითი პროგრამის მიღმა, თუ შეიძლება რომ გვესაუბროთ, ბაია მოუყვეთ ჩვენს მაყურებელს და თუ აქვს თქვათ ახლა კიდევ შანსი თქვენ სტუდენტებს თუ უკვე დაიწყო ეს პროგრამა, ის აინტერესოა, როგორ ჩაერთვნენ, ყველაფერი დეტალები გვაინტერესებს. მოგესალმებით, მივესალმებით თქვენს მაყურებელს. ეს სიახლე ნამდვილად განსაკუთრებულია გალობის უნივერსიტეტისთვის. ჩვენ საერთაშორისო ურთიერთობების მიმართულებით ინტენსიურად მუშაობთ ბოლო 2 წელია და ეს უნივერსიტეტი გახლავთ ინდიანას შტატში. ჩვენ ადრეც გვქონდა 2 პროექტი, რომელზეც გესაუბრეთ, გალობის უნივერსიტეტსა და ფონდ ქართულ გალობასთან აქტიურად თანამშრომლობს. სწორედ ამ შტატში არსებული საქველმოქმედო ფონდი, რეკს და ელის მარტინების და ლის ბორგერის სახელობის საქველმოქმედო ფონდები, მათ წინა შემოწირულობით ჩვენ დავაფუძნეთ ქალთა სახელოსნოს სწორედ 2016 წელს. და რომელიც ელის მარტინის სახელს ატარებს. ამასთან დაკავშირებით ჩვენ სიუჟეტის გავაკეთეთ მახსოვს და გავაკეთეთ ჩვენი ერთად საშუალებით. შემდეგ უკვე შაშანს სტუდენტური დასაქმების პროექტი გამოვხორციელეთ ლის ბორგერის შემოწირულობით და ეს ურთიერთობები დღესაც გრძელდება და სწორედ ელის მარტინის სახელობის სტიპენდიით ნოტრ-დამის უნივერსიტეტიდან ჩვენთან 4 სტუდენტი იმყოფება საეკლესიო მუსიკოლოგიის დეპარტამენტიდან. უნდა აღინიშნოს და განსაკუთრებული მადლობა უნდა გადავუხადოთ ქართული გალობის ნამდვილად თანამედროვეობაში ერთ-ერთ განსაკუთრებულ მოქომაკს და შემიძლიათ თქვა ასევე უკვე მოამაგეს ჯონ გრემს, რომელიც საქართველოში ცხოვრობს და საქმიანობს ჯონს პრინსტონის ქართველი ამერიკელი, ხო? დიახ, ქართველი ამერიკელი, დიახ, ჯონს დოქტორის ხარისხი პრინსტონის უნივერსიტეტში აქვს დაცული, შემდეგ ის საქმიანობას იელის უნივერსიტეტში ახორციელებდა და სწორედ მისი ურთიერთობებიც განსაზღვრელი გახდა ამ პროგრამის განხორციელებაში. ამჟამად ნოტრ-დამში საქმიანობს საეკლესიო მუსიკის ერთ-ერთი გამორჩეული სპეციალისტი ამერიკაში პეტერ ჯეფრი, ის გახლავთ დეპარტამენტის ხელმძღვანელი, ხოლო ჯონი გახლავთ მისი ბოლო სადოქტორო სტუდენტი და აი ამ ყველაფერმა ამ ურთიერთობებმა განსაზღვრა ის, რომ ჩვენ შევძელით ამ გაცვლითი პროექტის განხორციელება. რაც შეეხება ჩვენი უნივერსიტეტიდან დიახ, გეტყვით ახლა ამაზეც მოგახსენებთ პროგრამა ამჟამად თაც გრძელდება გალობის უნივერსიტეტში, ჩვენი ამერიკელი სტუდენტები 8 ივნისს გაემგზავრებიან, ამ პერიოდში მათ შეისწავლეს როგორც დასავლური, ასევე აღმოსავლური კილოს გალობა, ასევე ხალხური სიმღერა, იმყოფებოდნენ თელავში, თავად თელავში ძმები ბიზინაშვილებს თან ეზიარდნენ აღმოსავლური კილოს, კარბულანტ კილოს გალობას, მოიარეს საქართველო, გამგზავრებიან ყაზბეგში. ეს ასე ვთქვათ, სასწავლო პროგრამა არ გულისხმობდა მხოლოდ გალობას სიმღერის შესწავლას, არამედ ზოგადად ქართული კულტურის გაცნობას. ჩვენი სტუდენტები მიწვეული არიან იანვარში ნოტრ-დამის უნივერსიტეტში კონცერტისა და ვორქშოპების და მასტერკლასების გასამართად. ჩვენს განსაკუთრებულად ველოდებით ამ დღეს. დიახ და რა თქმა უნდა ეს არ იქნება ერთჯერადი, მხოლოდ ერთჯერადი გრანტი და
გაგრძელდება თქვენი ურთიერთობა. ერთგვარად ბუნებრივია არის ასევე ქართული გავლობის უფრო ფართოდ მასშტაბზე გატანა, ხო და გაცნობა მსოფლიოსათვის. თქვენ ახსენეთ ისეთი ძალიან მოამაგე და ცნობილი წამყვანი ესე თქვით საეკლესიო მუსიკოსის მცოდნეები. მე მაინტერესებს თქვენ გაქვთ ალბათ თქმა ამ ინფორმაციის შესახებ, როგორია მათი შეფასება და დღეს სოფლიოში წამყვან უნივერსიტეტებში, სპეციალისტებში დამოკიდებულება ქართული გავლობისადმი, რომელთა ჩვენ ესე ვამაყობთ სრულიად საფუძვლიანად ბუნებრივია. აი ესევე დავამატებდი, რომ სულ რამდენიმე დღის წინ ჩვენთან გაიმართა ჯონ გრემის ლექცია, რომელსაც ესწრებოდნენ კალიფორნიის და სტენფორდის უნივერსიტეტის ადრეული მუსიკის პროფესორები და აღმოსავლურ ქრისტიანობაში აღმოსავლური ქრისტიანული სამგალობლო ტრადიციებიდან ქართული გალობა რომ ერთ-ერთი მეტად საინტერესო კვლევის ობიექტია, როგორც საშემსრულებლო თვალსაზრისით, ასევე სამეცნიერო თვალსაზრისით. ამაზე უკვე როგორც ევროპის, ისევე ამერიკის არაერთი დიახ და ძალიან დიდია ინტერესი მათი მხრიდან იმ თვალსაზრისითაც, რომ ძალიან ბევრი საკითხი დღესაც არის საკვლევი, ძალიან დიდარი ისტორიული მასალა გვაქვს როგორც ხელნაწერების სახით, ასევე საკრებულების სახით და ჩვენ ვფიქრობთ, რომ არა მხოლოდ ქართული მეცნიერები, არამედ მსოფლიოს მეცნიერები ჩართულობა ამ ძალიან დიდი მემკვიდრეობის შესასწავლად მეტად მნიშვნელოვანია ჩვენთვის. ყველა სტუდენტს უნდა ალბათ გაცვლით პროგრამაში მონაწილეობის მიღება. აი მათი შერჩევა როგორ ხდება საინტერესოა და ქალთა სახელოსნოდან ხომ არ არის რომელიმე გოგონა ჩართული აი ამ პროგრამაში? რა თქმა უნდა არის ჩვენ ვცდილობთ გენდერული ბალანსი შევინარჩუნოთ და ამდენად პროგრამაში ჩაერთვებიან როგორც ვაჟები, ისე გოგონებიც. შერჩევის პროცესი ჯერ არ დაგვიწყია, მაგრამ ჩამოყალიბდება კრიტერიუმები, რა თქმა უნდა სურვილი ყველას აქვს და საკმაოდ რთული პროცესია სხვათა შორის ის რომ რაღაცა ნაკლებად გულდაწყვეტილი სტუდენტები გვყავდეს, მაგრამ საუკეთესო რა თქმა უნდა აირჩევა და თუმცა ვინაიდან ეს არ არის ერთჯერადი პროექტი, ბუნებრივია ბევრს მიეცემა საშუალება ბევრ ქართულ სტუდენტს რომ გავიდეს საზღვარგარეთ და გაიღრმავოს თავისი ცოდნა ამ მიმართულებით. მე მახსოვს რომ იტალიაშიც სწავლობდა ერთ-ერთი თქვენი სტუდენტი. ანუ იტალიასთანაც გაქვთ ეს ურთიერთობა როგორც დიახ, არა მხოლოდ იტალიასთან, საერთაშორისო ურთიერთობების ასე ვთქვათ თვალსაზრისით შემოდგომა ძალიან აქტიური გვექნება და კიდევ იმედია არაერთხელ მოგვეცემა თქვენ ეთერში ამ სიახლეების წარდგენის საშუალება. სამრევლოებთან ისევ აქტიურად თანამშრომლობთ, თუმცა ასევე სამგალობლო პრაქტიკის შეარსებულ პრობლემებთან, არა მხოლოდ ამ პრობლემების, ასე ვთქვათ, დაძლევაზე ვმუშაობთ, არამედ განსაკუთრებულ აქცენტს გავაკეთებთ 2018-2019 სასწავლო წლებში, სწორედ სამეცნიერო სამუშაოზეც და სამეცნიერო ურთიერთობების დამყარებაზე. ბოლო კითხვა, ჩვენ დრო ფაქტობრივად ამოიწურა და პატარა კითხვას დაგიწყო და ისე მიპასუხეთ ზოგადად მნიშვნელოვანია ჩვენ ამაზე გაგვიმახვილება ყურადღება რეგიონებში, ეპარქიებში, რა ხდება გალობის კუთხით, იმიტომ რომ ცოტა არის პრობლემა იქ ახალგაზრდობის, ზოგადად მრევლის, მოსახლეობის და მგალობლების ამ კუთხითაც თუ მუშაობ და თუ არის რამე წინსვლა. მოხალისეებით უკავთ უნივერსიტეტზე, რომლებიც მიდიან და დიახ, ყველაზე მეტად დამეთანხმებით რომ წირვა გალობით სულ ხომადელია. ცხადია, თუ აი ქალბატონმა თეონემ ისაუბრა საგუნდო ფესტივალზე ახლა და ძალიან მოხარულები ვართ რომ ამ ფესტივალში მონაწილე ბევრი გუნდის ხელმძღვანელი, როგორც გალობის, ასევე ფოლკლორული ხალხური სიმღერის ნომინაციაში, სწორედ ჩვენი უნივერსიტეტის კურსდამთავრებულები, ფონდი ქართული გალობის წარმომადგენლები გახდათ მეორე გრან-პრი ხალხური ფოლკლორის სფეროში, სწორედ სიმღერაში, სწორედ გურამ გუნთაძემ ჩვენმა კურსდამთავრებულმა აიღო, ასე რომ გრან-პრი და ოქროს მედლები. ქობულეთში ყავს, ქობულეთიდან ყავდა გამოყვანილი ტრიო. ძალიან სასიამოვნო. კიდევ ერთხელ მინდა მოგილოცოთ გრან-პრით, ოქროს მედალით, კიდევ ერთი გრან-პრით, როგორც ახლა გავიგეთ. ძალიან დიდი მადლობა რომ ხართ ჩვენი სტუდიის სტუმრები, წარმატებებს გისურვებთ და ჩვენ ყოველთვის მზად ვართ რომ დაგითმოთ ეთერი და ვისაუბროთ გალობის უნივერსიტეტის სიახლეებზე. ჩვენც მადლობას გადავხდით საპატრიარქო ტელევიზია ერთსულოვნებას, ჩვენი მუდმივი მხარდაჭერისთვის და გაშუქებით. ჩვენ არ ძაგულობთ სწორედ გალობი დაგემშვიდობებოდით, მაგრამ შეგვიძლიათ ჩვენიერი ვიდეო ჩანახატი შევთავაზოთ ჩვენს მაყურებლებზე თქვენს. მანამდე კი მაყურებლებს შევახსენებ, გადაცემის სტუმრები იყვნენ წმინდა გიორგი მთაწმინდელის სახელობის გალობის უნივერსიტეტის საზოგადოებასთან ურთიერთობის სამსახურის მენეჯერი ბაია ჟუჟუნაძე და ამავე უნივერსიტეტის ქალთა სახელოსნოს ხელმძღვანელი თეონა რუხაძე. ვნახოთ ვიდეო ჩანახატი და დავბრუნდებით პირდაპირ ეთერში.
დავბრუნდით პირდაპირ ეთერში, კიდევ ერთხელ ყველას მოგესალმებით, ვინც ახლა შემოგვიერთდით, გრძელდება გადაცემა. სიამოვნებით წარმოგიდგენთ განთიადის სტუმარს, შემოგვიერთდა ხელნაწერთა ეროვნული ცენტრის მეცნიერ თანამშრომელი, სამეცნიერო ანალიტიკური და საგამომცემლო განყოფილების უფროსი ბატონი შალვა გლოველი. დილომშვიდობისა ბატონი შალვა, ძალიან დიდი მადლობა, რომ ხართ ჩვენი სტუდიის სტუმარი. ჩვენ საუბრობთ იმ სამეცნიერო პროექტების შესახებ, რომელსაც ახორციელებს ხელნაწერთა ეროვნული ცენტრი და გისმენთ გავაცნოთ მაყურებელს თუ რა სამეცნიერო შინაარსის პროექტებს ახორციელებს ცენტრი. დიდი მადლობა. მოგეხსენებათ ხელნაწერთა ეროვნულ ცენტრში მიმდინარეობს სამეცნიერო პროექტები, საკმაოდ ბევრი პროექტი და ძალიან მნიშვნელოვანი სამეცნიერო საზოგადოებისთვის. ჩვენი სტრუქტურას თვითონ ხელნაწერთა ეროვნული ცენტრის აი ამ მიმართულებების მიხედვით არის აგებული და ყველა გაყოფილება, ყველა მიმართულება თავის დარგში ახორციელებს არაერთ პროექტს. ხა ჩვენ შინაარსობრივად რომ ვთქვათ, ეს არის ძირითადად ძალიან მნიშვნელოვანი ტექსტოლოგიური, კოდიკოლოგიური პროექტები, რომლებიც ითვალისწინებს აი ხელნაწერი მემკვიდრეობის ასე ვთქვათ, გადმოწერას და სამეცნიერო საზოგადოებისთვის ხელმისაწვდომლობას ამ ტექსტებისა. მოგეხსენებათ, რა ეს არის მთავარი ფუნქციაც ხელნაწერთა ეროვნული ცენტრის. რომ იყოს ხელმისაწვდომი ფართო საზოგადოებისთვის. მოგეხსენებათ, რომ დარგი არ არსებობს ალბათ, შეიძლება ითქვას, რომლის შესახებაც რაიმე მასალა არ ინახებოდეს ამ ქართულ უძველეს ხელნაწერებში. არა მარტო ქართულიც ინახება ჩვენთან მოგეხსენებათ, ხო, უცხოური ხელნაწერებიც. შესაბამისად, დარგის სპეციალისტები, რომლებიც არიან ძალიან მაღალი რანგის სპეციალისტები ყავს, მაგრამ ყველას არ შეუძლია ორიგინალში ამ მასალის გაცნობა, ამ მასალის წაკითხვა. ჯერ ერთ ნაწილს არ შეუძლია ძველი ქართულით კითხვა, რომ შეგეძლოს წაიკითხო ძველ ქართულად, თქვა ასომთავრული ნუსხურით შინაარსის ზუსტად უნდა გამოიტანო, ანუ ძველი ქართული ენის ცოდნა ასაჭირო. აი სწორედ ამას ემსახურება ხელნაწერთა ეროვნული ცენტრი, რომ რაღაცნაირად აი ეს მასალა მიაწოდოს სამეცნიერო საზოგადოებას დარგების მიხედვით, გამოსცეს თანამედროვე ქართულად და შესაბამისად გახადოს ეს ტექსტი თანამედროვე ენაზე, ქართულ ენაზე მხედრულად კომენტირებული ახსნებით, ასე ვთქვათ, განმარტებებით მიაწოდოს სამეცნიერო საზოგადოებას. აი ამ მიმართულებით მიმდინარეობს ძალიან სერიოზული სამუშაოები ტექსტოლოგიური, კოდიკოლოგიური მიმართულებით. აქაც არის ორი მიმართულება, ერთი არის აღწერილობითი კატალოგები და აღწერილობითი აი ეს ჩვენი ფონდების და არა მარტო ჩვენი ფონდების გამოცემა, რომ სამეცნიერო საზოგადოება დაკვალიანდეს, ასე ვთქვათ, სად ინახება მისთვის საინტერესო და მნიშვნელოვანი მასალა, რომ აი ეს იცოდეს და მეორე მიმართულება, ეს ფუნდამენტური მიმართულება, რომელიც ითვალისწინებს დარგების მიხედვით ამ ტექსტების შესწავლას, გამოცემას, პუბლიკაციას. ასევე ძალიან მნიშვნელოვანი არის წყაროწოდნეობითი მიმართულება ჩვენი, სადაც საისტორიო საბუთების, საისტორიო ტექსტების გამოცემა ხდება, დამუშავება მიწოდება სამეცნიერო საზოგადოებისთვის და ესეც არის ძალიან დიდი ინტერესი, იმიტომ რომ მთელი საისტორიო საზოგადოება სწორედ აი ამ მასალას იყენებს და ამ მასალაზე არის დამოკიდებული თავის ანალიტიკურ ისტორიასთან დაკავშირებით. ასევე ძალიან სერიოზული მიმართულება არის ჩვენთან და ძალიან მნიშვნელოვანი პროექტები ხორციელდება ხელოვნებაცოდნეობითი თვალსაზრისით. არქივცოდნეობითი თვალსაზრისით, აი არქივებში მაგალითად ჩვენთან არის ესეთი ორი ძირითადი მიმართულება, ეს არის ახალი არქივების დამუშავება თავიდან ბოლომდე და მეორე მიმართულება ძველად დამუშავებული არქივების თანამედროვე სტანდარტების მიხედვით გადამუშავება. ეს გულისხმობს, რომ თქვათ უფრო მეტად მოხდეს მისი კატალოგიზირება, რომ გამოყენება აი ამ არქივების ამ მეცნიერის მიერ იყოს უფრო მობილური და უფრო აქტიური და ეს ინფორმაცია უფრო ფართოდ მიეწოდოს საზოგადოებას. აი ესეთი შინაარსობრივი თვალსაზრისით, რა თქმა უნდა, კიდევ ჩვენ გვაქვს საგანმანათლებლო პროექტები, რომლებიც ხორციელდება ეს მიმართულება, სამეცნიერო პოპულარული და ეს ყველაფერი ბოლოს აისახება ხოლმე საგამომცემლო საქმეში, ანუ გამოცემებში, აი ამ გამოცემებში, ხო თქვენ ტელევიზიამაც არაერთხელ გააშუქა, ხო ბოლო წელს დასრულდა რამდენიმე ძალიან დიდი პროექტი, რომელიც რამდენიმე 10 წლეულის მანძილზე ხორციელდებოდა, ეს ბიბლიის აკადემიური ტექსტი, ყველა ქართული ხელნაწერის მიხედვით, რომ გამოიცვა ეს ბიბლია ძველი აღთქმის ტექსტი, ასევე ეს დიდი წინასწარი დაწმინდელის გამოიცა, რომელზეც ასევე რამდენიმე ათეული წელი მიმდინარეობდა
მუშაობა, მეტაფრასული კრებულები გამოიცა, ანუ საბოლოო ჯამში უკვე ეს ყველაფერი, ეს პროექტები საგამომცემლო სახეს იძენს და შემდეგ ასეთი სახით მიეწოდება სამეცნიერო საზოგადოებას, რასაც ჩვენი სამეცნიერო საზოგადოება ძალიან აქტიურად ელოდება ხელნაწერთა ეროვნული ცენტრიდან. საინტერესოა ახალგაზრდების ჩართულობა რამდენად არის თქვენ ახსენეთ ძალიან ცივი წარმატებული სპეციალისტები მართლა ცნობილია ამ კუთხით თქვენთან, მაგრამ ბუნებრივია ყოველთვის საჭირო რაღაცა ახალი ბინება, ახალი ასე ვთქვათ სიცოცხლე. ხო, ახალგაზრდობა თუ არის დაინტერესებული სპეციალისტები, მეცნიერი თანამშრომლები, რომლებიც შემდგომში განაგრძობენ ამ ყველაფრის განვითარებას. ჩვენ ვართ ძალიან დაინტერესებული და ალბათ ეს განაპირობებს სწორედ აი ამ თანხმედრას, რომ ახალგაზრდებიც საერთოდ სამეცნიერო საზოგადოება, სამეცნიერო ინსტიტუციები ცოტა უკმაყოფილონი არიან აი ამ ფაქტით, რომ ახალგაზრდები უფრო ნაკლებად მოდიან, მაგრამ მით უმეტეს ხელნაწერთა ეროვნულ ცენტრში ცოტა ძნელია მუშაობა მოგეხსენებათ სპეციფიკიდან გამომდინარე. შესაბამისად, ვინც კი მოდის ჩვენთან, ის არის მართლა ძალიან ღირებული ახალგაზრდა და რა თქმა უნდა ჩვენ როგორც თანამშრომლად მათი აყვანის თვალსაზრისით ძალიან მოწადინებულები ვართ და ბევრი ახალგაზრდა არის და ბევრ ახალგაზრდაზე ჩვენ შეგვიძლია უკვე ვთქვათ, რომ ეს არის ძალიან კარგი სპეციალისტი უკვე ამ ეტაპზეც და ასევე აქტიურად ძალიან ვიყენებთ აი ამ სტაჟირების სისტემას, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანი არის და კარგი თვითონ ახალგაზრდებისთვისაც, რომლებიც იწყებენ აი ყველანაირი ტიპის მარტივი სამუშაოდან, დამხმარე სამუშაოდან სპეციალისტებთან და ამით ფაქტობრივად ისინი დახელოვნდებიან ხოლმე და ეს ყველაზე ეს პრაქტიკული ეტაპი ყველაზე მნიშვნელოვანია. ბატონო მიხეილ, რაც შეეხება თანამედროვე ტექნოლოგიებს, რამდენად არის ასახული თქვენს პროექტებში და სიახლეებში, რასაც ახორციელებს ხელნაწერთა ეროვნული ცენტრი? იცით რა შეა საქმე, დღეს საერთოდ შეიძლება ითქვას, რომ ახლა ხელნაწერთა ეროვნული ცენტრი მიუხედავად იმისა, რომ მასში დასწული მასალა ყველა დარგს მოიცავს, ფილოლოგია და ისტორიიდან დაწყებული ასტრონომიით და მედიცინით დამთავრებული, ასე ვთქვათ, მაგრამ ძირითადად ჩვენი ცენტრი არის მაინც რა თქმა უნდა საისტორიო ფილოლოგიური მიმართულების, ჰუმანიტარული მიმართულების არის. ახლა ჰუმანიტარიაში ციფრული, ასე ვთქვათ, მიმართულება, ციფრული ჰუმანიტარია დღეს შეიძლება ითქვას, რომ რაღაცა ძალკე დარგათაც არის ჩამოყალიბებული უკვე და ამ თვალსაზრისით მე მინდა ვთქვა, რომ ხელნაწერთა ეროვნული ცენტრი ძალიან აქტიურად არის ჩაბმული. ახლა თვითონ რომ აციფრულების თვალსაზრისით რომ დავიწყოთ, აი ვთქვათ, ეს ახალი ტექნოლოგიები, ციფრული მომენტების, ელემენტების შემოსვლა, თვითონ ტექსტების გაციფრულება, ხო, აი ამ დიგიტალური ვერსიების შექმნა. ეს არის ორი მიმართულებით, აი როგორც კულტურული მემკვიდრეობისთვის ძალიან მნიშვნელოვანი რამ, იმიტომ რომ ორიგინალის დაცვის ძალიან ეფექტური საშუალებაა, როდესაც მკითხველს უკვე აღარ უშვებ ორიგინალთან და ის აღარ ზიანდება ელემენტარულად გადაშლითაც კი და ამის მაგივრად ხდება გამოყენება მისი ციფრული ვერსიების. მაგრამ ეს არ არის მხოლოდ ხელნაწერთა ეროვნულ ცენტრში. ხელნაწერთა ეროვნული ცენტრი ამ მხრივ გარკვეული ინოვაციებითაც გამოირჩევა, იმიტომ რომ ჩვენ არაერთი გამოყენებითი მიმართულების პროექტი გვაქვს განხორციელებული, სადაც სპეციალური მონაცემთა ბაზების შევქმნით ჩვენი მოდელის მიხედვით და ამის საშუალებით ჩვენ მეცნიერს ვთავაზობთ აი ამ დიგიტალური ვერსიების ასევე მონაცემთა ელექტრონული ბაზების გამოყენების ეფექტურ საშუალებას. აი თქვენ სახლიდან გაუსვლადაც შეუძლია ადამიანს შევიდეს ბაზაში, მოძებნოს რა ხელნაწერი არის, რა თემაზე არის დაცული, სად არის დაცული, ჩვენ ერთი სერიოზული პროექტი გქონდა რეგიონებში დაცული ქართული ხელნაწერებისაც. ანუ მთელი საქართველოს მასშტაბით ინფორმაცია ვთქვათ, მისთვის საინტერესო ხელნაწერის მოძიების თვალსაზრისით. ეს არის კიდევ მეორე მიმართულება, ანუ ერთი დიგიტალური ვერსია თვითონ ხელნაწერის გამოყენების, ამის გარდა თვითონ ბაზებით მომსახურება, რომ ეფექტურად მოხდეს აი ამ მასალის მოძიება. და კიდევ აღნიშნავდი აუცილებლად, რახან ამ საკითხს ვსჯელობთ, რომ ციფრული კორპუსების შექმნა, აი მაგალითად ესეთი პროექტიც განხორციელდა ჩვენთან, ანდერძების მონაცემთა ბაზა. ეს არის ფაქტობრივად ციფრული კორპუსი. აი ამ ტექსტებისა, რომელიც უკვე თანამედროვე პერიოდში, რა თქმა უნდა, აი ამ ციფრულ მატარებლებზე გადასვლა, ეს არის ძალიან ეფექტური მეცნიერისთვის. და ჩვენი ცენტრიც ხომ ძირითადად ორიენტირებულია სამეცნიერო საზოგადოების ხელშეწყობისთვის და ამ თვალსაზრისითაც, რა თქმა უნდა, აი ამ ელექტრონული ვერსიების გამოყენება, რომელიც ჩვენთან ინერგება და ვითარდება და უფრო მეტ სიმაღლეებს მიაღწევს, ეს იქნება ძალიან ხელშემწყობი პროექტი.
ჩვენთან არაერთხელ ყოფილა თქვენი წარმომადგენელი, მათ შორის ხელმძღვანელებიც და ყოველთვის არის საუბარი იმაზე, რომ მიუხედავად ამ რაღაც სიახლეებისა, კონფერენციებისა, მართლა უამრავი საქმის, რომელსაც ახორციელებთ, მაინც სავალალო მდგომარეობა შენობის და ინფრასტრუქტურის კუთხით და ასე იყო საუბარი ახალ შენობაში გადასვლაზე. რა ხდება ამ კუთხით, იმიტომ რომ ყველა საუბრობს ამაზე, ნამდვილად იმსახურებთ უფრო კარგი ინფრასტრუქტურას თქვენ. იცით რა არის, ალბათ სწორედ იმიტომ რომ ძალიან კარგი ინფრასტრუქტურას იმსახურებს ის მასალა, რომელიც ინახება საქართველოში და ის მემკვიდრეობა, ალბათ ამიტომაც ვერ გადაწყდა აქამდე. ეთყობა იმედს ვიტოვებ, რომ რაღაც ძალიან საუკეთესოს ეძებენ ჩვენთვის და ამიტომ აქამდე გაჯანჯლდა ეს საქმე, შეიძლება ითქვას. ვერ გეტყვით, იცით, აი სულ მოლოდინში ვართ, დავუშვათ რა იქნება, სად გავდავა, ერთი კი ფაქტია, რომ რაღაცა უნდა გაკეთდეს აუცილებლად. შეიძლება ადგილზევე მოხდეს ინფრასტრუქტურის გაფართოება და რაღაც მოძებნები არის. მაგრამ ფაქტი გაუმჯობესება შეიძლება, მაგრამ გაუმჯობესება რომ აუცილებელი არის, რა თქმა უნდა. თუმცა ამ კუთხით დღეს ამ პირობებში თქითოს მუშაობა რამე საფრთხეს ხوار უქმნის ამ ხელნაწერებს. რა თქმა უნდა, ამ პირობებში, რა პირობებშიც ახლა ეს ხელნაწერები ინახება, ჩვენ ძალიან დიდი ძალისხმევა ჭირდება იმისთვის, რომ სწორედ საფრთხე არ შეექმნას მას, მაგრამ ეს არის მინიმალურზე მინიმალური. ანუ ასე დიდხანს ვერ გაგრძელდება, ხო ბუნებრივია. ესეთ დიდხანს ვერ გაგრძელდება და ესეთ პირობებში ახლა საფრთხის არ შექმნას, ესეც ძალიან პირობითია, იცით რა არის? აქ ჩვენ ხომ დღევანდელით ვერ ვიქნებით ამ მასალასთან მიმართებაში, ეს არიან შორს უნდა გავიხედოთ და თუ კი რაიმე გაუმჯობესება მოხდება, ეს უნდა იყოს რაღაცა ეტაპობრივი, რომ აი ახლა ამ ეტაპზე ეს რაღაც სტრატეგიული გადაწყვეტილება უნდა იქნას მიღებული და აი ეს სტრატეგიულად ფუნდამენტურად უნდა მოგვარდეს ეს საკითხი. და ჩვენ თავარი რამ უნდა დავინახოთ ამ მასალაში. ეს არის ყველაზე საუკეთესო ქართული სახელმწიფოს, ასე ვთქვათ, ბრენდი, რაც ჩვენ გვაქვს, ეს ქართული ხელნაწერები, ქართული დამწერლობა, ჩვენი კულტურული მემკვიდრეობა და რა თქმა უნდა, ამას ყველაზე დიდი დაცვა და შესწავლა სჭირდება. ბატონ შალვა, ბუნებრივია ყველაზე მეტად სამეცნიერო წრეები ერიან ხოლმე იმ სიახლეებს და იმ პროექტებს, რომელსაც ახლა ჩვენ საუბრობდით. საინტერესოა საზოგადო, აი ახალგაზრდების ჩართულობაზე გკითხათ, კახა, მაგრამ აი ზოგადად საზოგადოების ჩართულობა როგორი არის, ვთქვათ, სხვადასხვა პროფესიის ადამიანებს გულისხმობ და რამდენად ვაცნობიერებ ჩვენ ადამიანები, რომლებიც არ წარმოვადგენთ ამ სფეროს და შესაძლოა არც ისე ახლო კონტაქტში ვართ და შეხებაში, რამდენად მნიშვნელოვანი არის ჩვენი ქვეყნისთვის, ჩვენი ისტორიისთვის, ჩვენი განვითარებისთვის, თუ კი ვსაუბრობთ იმაზე, რომ მეცნიერების სხვადასხვა დარგები უნდა განვითარდეს, რომელთაც აი ვიცით რომ წყვეტა ქონდა გარკვეული წლების წინ. იცით რა შესაძლოა, მე ვფიქრობ, რომ აი ბოლო 10 წლების მანძილზე ხელნაწერთა ეროვნულმა ცენტრმა ერთ-ერთმა ალბათ ყველაზე მეტად აუღო აი ამ მოთხოვნებს, თანამედროვე მოთხოვნებს და ყველაზე კარგად, ну რა თქმა უნდა, ბევრი ხარვეზი არის და ბევრი გამოსასწორებელი და ბევრი დასანერგი, აქ ბევრი პრობლემაა, ბუნებრივია, მაგრამ ძირითადი მიმართულება ყველაზე კარგად იქნა დანახული, რომ აქ მარტო ეს ფუნდამენტური მეცნიერული კვლევები და რაღაცა ჩაკეტილი სისტემა ეს არ შეიძლება იყოს. ამიტომ ჩვენთან პარალელურად არის საგანმანათლებლო მიმართულება, რომელიც გათვლილი არის საგანმანათლებლო პროექტები, შეიძლება ეს არ არის სამეცნიერო, მაგრამ არანაკლებ მნიშვნელოვანია საზოგადოებისთვის, სკოლის ასაკიდან მოყოლებული ძალიან ესეთი ფართო წრეებით დამთავრებული. მათზე ფაქტობრივად არ არის ეროვნული ღირებულების მნიშვნელოვანი თარიღი, რომელსაც ხელნაწერთა ეროვნული ცენტრი არ გამოეხმაურება და სწორედ აი ამ კონტექსტში ჩვენთან დაცული მასალა, როგორც არადაჩვეულებრივი მნიშვნელოვანი რესურსი იმისა, რომ გააცნო ისტორია შენი ქვეყნის, მიაწოდო შენი ქვეყნის ისტორია, ყველა ასაკის, ყველა ასე ვთქვათ სოციალური ფენის წარმომადგენელს იმ კუთხით, რა კუთხითაც მისთვის არის საინტერესო. სწორედ ამიტომაც ძალიან დიდწილად ჩვენი პროექტების საგანმანათლებლო არის გასვლითი რეგიონებში. სკოლის მოსწავლეები თუ ერთად. სკოლის მოსწავლეები, რა თქმა უნდა, მახსენდება მე თვითონ ვიყავ მაგალითად დედაენის დღე იყო და ვთქვათ ანუ ახლა 14 აპრილს გულისხმობ? 14 აპრილს ახლა წინა წლებს ყოველ წელს ერთ-ერთ წელს მე ვიყავი მაგალითად აჭარაში ვიყავით და აი ვერ აუდიოდით აი ამ ბავშვების მიიღებას, გოგებაშვილის საარქივო მასალები ქონდა ჩატანილი იქ, სპეციალური პროგრამა ბავშვებისთვის შედგენილი.
რა თქმა უნდა, აქ ყველაფერს აქვს მნიშვნელობა ვიზუალიდან მოყოლებული, ტექსტით დამთავრებული, ლექცია იქნება, გაკვეთილი იქნება რაღაცა და აი ამაზე აწყობილი ეს სისტემა, ეს პროექტი, რომელიც თვალსაჩინოებიდან მოყოლებული, აი ამ ყველაფერს ითვალისწინებს, რომ ის იყოს ძალიან შთამბეჭდავი ნახველისთვის და ის დაამახსოვრდეს მას და მართლაც მნიშვნელოვანი იყოს ამ მასალის ნახვა, გაცნობა, რომ ეს მასალა არ იყოს მხოლოდ ჩაკეტილი. ბუნებრივია ფართო საზოგადოებისთვის საჭიროა სხვადასხვა სახის პროექტები, რომ ყველასთვის იყოს მისთვის საინტერესო და მისი კუთხით დანახული მნიშვნელოვანი ეს მასალა და ეს ჩვენი ქვეყნის ისტორია. ძალიან დიდი მადლობა, უღრმესი მადლობა შეგახსენებთ გვესაუბრებოდა ბატონი შალვა გლოველი, ხელნაწერთა ეროვნული ცენტრის სამეცნიერო ანალიტიკური და საგამომცემლო განყოფილების უფროსი. დიდი მადლობა. განვაგრძობთ გადაცემას, ვიდეო ჩანახად შემოგთავაზებთ და დავბრუნდებით სტუმრებთან ერთად დაგველოდეთ. საქართველო და ქართველიერი დიდარია თავისი ეროვნული ფასეულობით, თავისი სულიერი ფასეულობით. ყოველი მონასტერი იყო არა მარტო მოღვაწეობის ადგილი, არამედ იყო მეცნიერების ცენტრი. იწერებოდა ორიგინალური ნაშრომები. პეტრიწონის მონასტერში, სატრაპეზოში იყვნენ მოხატული ანტიკური ფილოსოფოსები. დავით აღმაშენებელმა როცა გახსნა გელათის აკადემია, თქვა რომ ეს უნდა იყოს ახალი ათენი თავისი მეცნიერებით და მეორე იერუსალიმი თავისი სულიერებით. ჩვენ გამოიარეთ ძალიან მძიმე გზა. ჩვენ გახსოვთ, როგორ იდევნებოდა ეკლესია. ეკლესიას აღარ ჰქონდა იმისი ძალა, რომ ამ დევნაში ეწერა და ემუშავა სამეცნიერო შრომებზე. და ამიტომ აი ეკლესიის საქმეს ჩვენი დიდი მეცნიერები აკეთებდნენ და თუ მეცნიერება დაეცემა საქართველოში, თვითონ ქართველი ხალხის დაეცემა. მეცნიერება და ტექნიკა აკეთებს უზარმაზარ ნაბიჯებს წინ. მართალია, ზნეობა ჩამორჩა, მაგრამ მეცნიერებას და ტექნიკას უნდა ვზდიოთ ჩვენ, უნდა გვესმოდეს. სად მიდის, სად მიყავს ხალხი. ცოდნა და მეცნიერება უნდა დაემკვიდროს სარწმუნოებაზე. ადამიანი თუ განათლებულია, ის მეტ პასუხისმგებლობას გრძნობს ღვთის წინაშე, სამშობლოს წინაშე, ოჯახის წინაშე. მხოლოდ მორწმუნე ადამიანი არის მონა ღვთისა და მორწმუნე და ცოდნე ადამიანი, განათლებული ადამიანი არის მეგობარი ღვთისა.
ძალება ჩვენი გადაცემა და სიამოვნებით წარმოგვიდგენთ დღევანდელი გადაცემის ბოლო სტუმრებს. დღეს 5 ივნისს გორში კომედიის საერთაშორისო ფესტივალი დაიწყება და ამ თემაზე სასაუბროთ. ჩვენი სტუმრები არიან კომედიის საზოგადოებასთან ურთიერთობის მენეჯერი მაია ყოღონიშვილი და კომედიის ფესტივალის ჟიურის თავმჯდომარე განცაგულიაშვილი. დილამშვიდობისა, დიდი მადლობა მობრძანებისათვის. ესე იგი, ფაქტობრივად აქვსნით ფესტივალს ოფიციალურად. ასე გამოვიდა. საღამოც გორში გახსნა, ასე თქვა ღიმილი და სასიამოვნო ფონზე ვისაუბროთ. მაგრამ მაინც დრო გამონახეთ და მოხვედით. კი. განსაკუთრებული მადლობა. თავდომე თქვენთან დავიწყებ საუბარს, თუ შეიძლება პირველი კითხვით შევახსენოთ მაყურებელს, მე რამდენი ტარდება ეს ფესტივალი. ძალიან კარგი სლოგანი აქვს, დაუბრუნოთ ღიმილი ნაუმარ ქალაქს, ხომ ესეა? დიახ ბატონო, ასეა. დიდი მადლობა თქვენ მოწვევისთვის. ჩვენ მზად ვართ, რომ საზოგადოებას ყველა კითხვაზე პასუხი გავცეთ და ამიტომ მადლობა რომ მოგვეცით ამის საშუალება. ფესტივალი არის უკვე ტარდება მე-5 წელია და შესაბამისად თვლით რომ საიუბილეო წელია და მოდით აქვე ვიტყვი რომ წლეულს ამ საიუბილეო წელს ფესტივალი სიახლით ხდება, ვინაიდან ის გახდა საერთაშორისო საფესტივალო გაერთიანების წევრი. რას ნიშნავს ახლა ეს? აღმოჩნდა რომ სულ მსოფლიოში არის კომედიის 4 ფესტივალი. და მეოთხე ყოფილვართ ჩვენ, ეს არის კანადა, ჩინეთი, რუმინეთი და აი უკვე ჩვენს დავსახელდით აი ამ გაერთიანების წევრად და ეს ცხადია რომ ძალიან მნიშვნელოვანია. რაც შეეხება მონაწილეებს, ალბათ ესეც მოდით აქვე ვთქვათ, არის ყველა ის თეატრი მონაწილეობს ხოლმე ამ ფესტივალში საქართველოში, მით უმეტეს საქართველოდან, ვის რეპერტუარშიც არის კომედიური ჟანრის სპექტაკლები. ჩვენ გადავწყვიტეთ, რომ მოგვიპატიჟებინა უცხოეთის დასებით, ამ შემთხვევაში წელს ჩვენ გვესტუმრება ყაზახეთის დასი, სპექტაკლის ჭირვეულის მორჯულება, სხვათა შორის ხვალ არის მათი სპექტაკლი, რაც შეეხება დღევანდელ დღეს. ფესტივალს გახსნის მარჯანიშვილის თეატრი ლევან ზულაძის სპექტაკლით, როგორც გენებოთ. აი ესეთი მომენტი. ამასთანავე სახალხო მსვლელობაც გაიმართება, ხო? როგორც ვიცი. ეს თქვათ ამ ფესტივალის ფორმატში როგორ მოექცა საინტერესოა. ესეა, დიახ, ეს სამხატვრო ხელმძღვანელის ბატონი სოსო ნემსაძის იდეა იყო, ის ძალიან ესეთი კრეატიული. დიახ, კი ბატონო, სწორედ ეს მინდოდა მეთქვა, ბატონი სოსო გახლავთ ყოფილი ამ შემთხვევაში გორის თეატრის ყოფილი სამხატვრო ხელმძღვანელი, დღეს უკვე ბატონი სოსო ქალაქ რუსთავის თეატრს ხელმძღვანელობს და სწორედ გორში მისი ინიციატივით დაფუძნდა ეს ფესტივალი. ყოფილი ხელმძღვანელიც ხო არ არის თუ ისევ ხელმძღვანელი? არა, ისევ ხელმძღვანელია. მოდით მე აქვე ვიტყვი რომ ეს ფესტივალი არის უკვე საქართველოს ფესტივალი, არა კონკრეტულად გორის ფესტივალი, არამედ საქართველოს, იმიტომ რომ ადვილი შესაძლებელია რომ თქვათ სხვა დროს, ნუ თუ ეს რომელიმე ქალაქი მოინდომებს, სხვა ქალაქშიც ჩატარდეს. თუმცა ამ შემთხვევაში გორის მერიას მადლობა რომ მან თავის თავზე აიღო ამ ფესტივალის პატრონობა და მოკლედ პატრონობს. რაც შეეხება გახსნას, მოდით კი პასუხით რომ გვანცაზე კომპეტენტური ამ შემთხვევაში მე ვიქნები. იმიტომ რომ დიახ, მას ძალიან დიდი მისია აქვს. და აი ბატონი სოსოს ინიციატივით იქნება რაღაცა თეატრალური მსვლელობა, საღამო ეს კოსტიუმირებულია ხოლმე პერფორმანსი, საზეიმოა, მოკლედ, სადაც სიტყვით გამოსვლაც იქნება და დღევანდელ დღეზეა საუბარი. დღევანდელ დღეზე. მოხდება ეს ყველაფერი. გვანცა ჟიურის თავმჯდომარე ხართ, თორსე პირველად ამ ფესტივალზე, ხო, იმიტომ რომ მანამდე რამდენიმე ჩატარდა ძალიან საპასუხისმგებლობა ზოგადად. ყავი ჟიურის წევრი მაგრამ. თავმჯდომარე პირველად. ისე ცვალებადია ჟიური? ეთყობა იმდენად კარგი წევრი იყავთ, დაგაწინაურეს თავმჯდომარე გახდეთ. იმიტომ რომ მე ვფიქრობ, რომ ძალიან ისეთ საპასუხისმგებლობა შეფასება მეთორი ჟიურის თავმჯდომარეობა და კომედიის ფესტივალი კიდევ მნიშვნელოვანია, როგორც აღნიშნეთ, ეს მეტყველებს იმაზე, რომ სოფლიოში ასობით ფესტივალი და 4-ია კომედიური, ყველაზე გონია, რომ ძალიან ადვილია კომედიის თამაში, გამოდი გააცინე, მაგრამ სრული პასუხისმგებლობით გეუბნებით, რომ კარგი ხარისხიანი კომედია უფრო რთულია, ვიდრე შეიძლება დრამატული სპექტაკლი. აი თქვენ როგორ ფიქრობთ, რა მოლოდინები გაქვთ წლევანდელ ფესტივალთან დაკავშირებით? და წინა გამოფენილ ფესტივალებზეც გითხარით ერთ-ერთი სიტყვა როგორ ჟიურის წევრმა და. ხო, ანუ ვიდრე უშუალოდ კი პასუხებ კახა მაგ შეკითხვაზე, მინდა რომ ვისაუბროთ თვითონ კომედიის ფესტივალის ფუნქციაზე, რამდენიმე ასპექტს გამოვყოფ სულ, ანუ რატომ არის აუცილებელი და კარგი ასეთი ტიპის ფესტივალის არსებობა. პირველ რიგში იმიტომ რომ ამ 5 წელმა აჩვენა რომ კომედიის ფესტივალს ყავს თავისი მაყურებელი, რომელიც წლიდან წლამდე ელოდება ამ ფესტივალს, ანუ მან გაიჩინა აუდიტორია. ეს ნიშნავს იმას, რომ ფესტივალი როგორც პროდუქტი შედგა და არის ძალიან წარმატებული.
ჩვენ ვიცით, რომ ძირითადი სახელოვნებო ფესტივალები მაინც ცენტრალიზებულია დედაქალაქში. გვაქვს რეგიონული თეატრალური ფესტივალები და ეს ძალიან კარგია, რა თქმა უნდა. იმერეთი, რაც უფრო მეტად მოხდება გეოგრაფიის გაფართოება სახელოვნებო ფესტივალების, მით უფრო უკეთესი, ანუ მოხდება ამით კულტურის ერთგვარი დეცენტრალიზება. ამ თვალსაზრისით ვფიქრობ, რომ კომედიის ფესტივალი ფუნქციურად ძალიან მნიშვნელოვანია. მნიშვნელოვანია ასევე, როგორც შენ აღნიშნე, ჟანრის კომედიის განვითარების თვალსაზრისით და კომედია თავის მხრივ არის ძალიან საინტერესო ჟანრი, უამრავი ქვეჟანრით, დელარტედან დაწყებული, შენ გითამაშია, ბუფონა და იქნება თუ ვოდევილი და უამრავი შეიძლება ვისაუბროთ ამ მხრივ. და რაც უფრო მრავალფეროვანი იქნება ქართული თეატრების რეპერტუარი ამ თვალსაზრისით მით უკეთესი. აი დღეს უკვე ყველა მოქმედი თეატრალური დასი ცდილობს რომ კონდეს კომედია რეპერტუარში, რომელსაც წარადგენს კომედიის ფესტივალზე. აი ჩვენ ჩამოვთვალეთ ფესტივალები, მაგრამ აი ეს ჟანრის თვალსაზრისით გამოყოფილი ფესტივალი პირველი არის, ხო? საქართველოს დიახ, რომელიც კონკრეტულად ჟანრს უსვამს ხაზს და ჟანრის პოპულარიზებას ეწევა. რაც შეეხება ჩვენს ჩართულობას, ანუ თეატრმცოდნეების, თეატრის კრიტიკოსების ჩართულობას, აქამდე არსებობდა ესეთი ძალიან საინტერესო ფორმა ურთიერთობის, როცა მთავრდებოდა სპექტაკლი, ჩვენ ესე პირდაპირ ხდებოდით სადადგმო ჯგუფთან ერთად და განვიხილავდით სპექტაკლს და ეს არ იყო მარტივი, არ არის მარტივი სცენიდან ჩამოსულ მსახიობს და რეჟისორს ესაუბრო სპექტაკლის სუსტად ძლიერ მხარეებზე, ეს არ იყო ყოველთვის ერთნაირად. ეხლა ლევატულაძე რო ჩამოვაყი სპექტაკლის და შენიშნოს ჯოლას? კი, ყოფილა ჯოლაც და რა ხელაფას შეგვიძლია მოგქონია. ხო, ეხლა რამდენადმე როგორი სახელი ქონდათ ან black box-ი ერქვა აი. ჩამოვედი სადღაც სპექტაკლის შენიშნოს. ძალიან საინტერესო პროცესი იყო, მართლა ძალიან საინტერესო, თავისი ინტრიგით, თავისი წინასწარ დაუგეგმავი ემოციებით, მაგრამ ეხლა გადავწყვიტეთ გავიარეთ კონსულტაციები ბატონ სოსოსთან ერთად და იმისთვის რომ შევიტანოთ მრავალფეროვნება, რომ არ დაასჯერდათ ფესტივალი ერთ მიგნებულ ფორმას და ვეძებთ ახალ ფორმებს, გადავწყვიტეთ რომ ეს მსჯელობა განხილვა სპექტაკლის შეცვალოს ინტერვიუ დიალოგებმა. ანუ სადადგმო ჯგუფს შევხვდებით სპექტაკლის დაწყებამდე და გვექნება შესაძლებლობა გავეცნოთ სპექტაკლის დადგმის ისტორიას. ყველა სპექტაკლს აქვს თავისი დადგმის ისტორია, ძალიან საინტერესო. იქ რა სირთულეებს წააწყდა სადადგმო ჯგუფი, რა იყო საინტერესო პროცესში და ასე შემდეგ. მე უკვე ანალიზის თვალსაზრისით, მე როგორც მკვლევარი ვადარებ, რამდენად ახერხებს დავუშვათ რეჟისორი თუ მსახიობი აჩვენოს სცენაზე მოქმედებაში ის, რასაც თვითონ ისახავს მიზნად. ნომინაციები არის თუ არა? არა, წელს არ იქნება ნომინაციები, ანუ კონკურსი არ იქნება წელს. წელს შევაჯამებთ ფესტივალს, ყველა ჟიურის წევრი დაწერს რეცენზიას, წერილს, ბლოგს და გამოვცემთ გაზეთს სპეციალურად საგანგებოდ კომედიის ფესტივალისთვის, რომელიც დარჩება როგორც მატიანე ამ ფესტივალის შესახებ. ეს ფესტივალი არის საერთაშორისო და საინტერესო მასშტაბით თუ ამ მხრივ თუ იზრდება ყოველწლიურად, აი მაგალითად მეხუთედ ტარდება, ხო? თქვენ ახსენეთ? ხო. კი, იზრდება ცხადია. სხვათა შორის აი სხვადასხვა ქვეყნები თუ ინტერესდებიან და კი, აი ეხლა ზუსტად როდესაც აი ეს სიახლე მოხდა, რუმინეთში იყვნენ ფესტივალის სამხატვრო ხელმძღვანელი და დირექტორი, მე რა კი სამხატვრო ხელმძღვანელი ვახსენეთ, უნდა ვახსენო ამ ფესტივალის არაჩვეულებრივი დირექტორიც. პატარა გოგონა, პირდაპირ გაგებით, პატარა ასაკითაც მე მგონი არ მიწყეს, მაგრამ ეს საოცარი ადამიანი საოცრად ორგანიზებას უწევს ამ ფესტივალს და სოსო და მარიამ მინდიაშვილი. იყვნენ რუმინეთში და აი აქ შეხვდნენ სხვა ფესტივალების ორგანიზატორებსაც და ცხადია აი ამ შეხვედრებმა განაპირობა ისიც რომ მომავალში უკვე დაიგეგმა სხვადასხვა ესე ვთქვათ გაცვლითი ურთიერთობები. აქვე ვიტყვი რომ სხვათა შორის რუსთავის თეატრი ამჯერად წარმოადგენს ფესტივალზე დონ ჟუანს, რომელიც რეპეტიციაც იქნება ნაჩვენები და აი ამ რეპეტიციას თუ ეს სპექტაკლი შედგა როგორც კარგი სპექტაკლი, ის აუცილებლად მიიღებს მონაწილეობას უკვე მომავალში რუმინეთში კომედიის ფესტივალში. შენ თეატრმცოდნე ხარ? და ამ კუთხეაც ალბათ ჯიურის წევრი და მინდა კითხო, შენ ახსენე რომ ყველა თეატრი ცდილობს უკვე იყოს რეპერტუარში კომედიური სპექტაკლი. თუმცა თუ გადავხედავთ ჩვენს წარსულს, თეატრალურ წარსულს, ხო, კომედიები არასდროს ცდილობდნენ იყო, ყავდა ფანტასტიკური კომიკოსი მსახიობები, მაგრამ რაღაც წვეტა მოხდა ყველა აღიარებს და
ну, იცით თქვათ, რომ ხალხს მაინც უმეტეს შემთხვევაში მაყურებელს რო კომიკური სპექტაკლები უყვარს დადიან. როგორ ფიქრობ, აი შენი შეფასებით როგორ თეატროსოდნეში და ჩართული ამ პროცესებში, რატოა ეს პრობლემა დღეს ქართულ თეატრში, რომ არ არის იმ ხარისხის კომედიური სპექტაკლები, რაც უნდა იყოს, რაც ჩვენ გვაქვს ახლა, იუმორი გაგვეჩნია ქართული ფილმებში. იცი როგორ მე ვფიქრობ, რომ დაახლოებით ეს წყვეტა, რომელიც ჩვენ ახსენე, იწყება 90-იანი წლებიდან, ხო? თეატრი მაინც ასეა თუ ისე და თუ არ არის დროსთან კომუნიკაციაში, ეს ძალიან ცუდი არის ყოველთვის დროსთან და გარემოებებთან კომუნიკაციაში. შესაბამისად, დრო და გარემოება, როგორიც არსებობდა მაშინ, ალბათ ნაკლებად ითხოვდა კომედიური ჟანრის სპექტაკლებს სცენაზე და მაყურებელი შესაბამისად ნაკლები ყავდა. ამჟამად და ჩაიწია, ასე ვთქვათ, ამ ჟანრმა. სარდაფში ამან ამოიწია. ძალიან, კი, სარდაფმა ძალიან დიდი როლი ითამაშა ამ ჟანრის, ასე ვთქვათ, გახსენებაში. დღეს ვფიქრობ, რომ და ვფიქრობ ამ კომედიის ფესტივალის არსებობა მნიშვნელოვნად განაპირობა ეს. ყველა თეატრი ცდილობს კონდეს კარგი ხარისხის კომედია. მაგრამ მოდი პირდაპირ თქვა, რომ ბევრ დიდ და გამორჩეულ რეჟისორს კომედიის თეატრი მოუჭირს. პირდაპირ ეხს რომ მე კომედიას ვერ ვთქვა. სახეობსაც ის ხო? კი, ხო, არ ვიცი, შეიძლება ეს უცნაურია, მაგრამ თვლიან რომ გაცილებით მარტივია ატირო მაყურებელი ვიდრე აცი. კი, რა ცოტა რა მუსიკას აუწევთ, შევავნელებ რაღაც გაიხედა და თუმცა ის ფაქტი რომ ბიძგი მისცა კომედიის ფესტივალმა თეატრებს მეტი კომედიური სპექტაკლი ჰქონდათ რეპერტუარში, ეს უკვე იმას ნიშნავს, რომ ფესტივალმა თვითონ თავისი ნიშა მოძებნა და გაამართლა ის სლოგანი, რაც დაფუძნებისთანავე მისმა ხელმძღვანელმა მოუპირა. რაც არის მთავარი სლოგანი, რომ ესე იგი დავაბრუნოთ წიმილი ნაომარ ქალაქში. ნაომარ ქალაქში, მაგრამ იცინიან თუ პირველ რიგში გამართლდა იმით, რომ თვითონ რეგიონში გორში, აი უამრავი მაყურებელია, რომელიც ელის ამ ფესტივალზე, ეს მართლა არის მასშტაბური კულტურული ღონისძიება. არა მარტო გორში, როგორც თბილისიდანაც, სხვა ქალაქებიდანაც ჩამოდიან, ხო? ეს მნიშვნელოვანია ძალიან. ესე იგი აქტივობა ძალიან დიდია, კი რა კი გავშამოთ ხაზი მე ვიტყვი, იმიტომ რომ აი ეხლა მე Facebook გვერდსაც ესე ვთქვათ კურირებ და იქ ძალიან ინტენსიურად გვწერენ რომ არის ბილეთი შეიძლება შევიძინოთ თუ სალაროში ცალკე იყიდება და ეს ძალიან კარგია იმიტომ რომ გორისთვის ამ დროს რაღაცა ახალი სიცოცხლე იწყება იმიტომ რომ ვთქვათ გორიდან თბილისამდე შეიძლება მანძილი დიდი არ იყოს მაგრამ ამ ადამიანებს არ ქონდეთ იმის საშუალება რომ ჩამოვიდნენ ვთქვათ იგივე მარჯანიშვილის თეატრში სამეფო უბნის თეატრი დახურავს თუმანიშვილის თეატრი მონაწილეობს და ლაპარაკი არ არის რომ დიდი ჩამოდის თავისუფალი დიახ, თავისუფალი თეატრი ნაცრობს. კი. კარგი სპექტაკლია. 12-ია სხვათა შორის. თქვენ თამაშობთ კახაბ? არა. მაედო ბურჯგინიძის სპექტაკლია, ბატონი ავთოა ვარშაშვილი პიესის ავტორია. ძალიან კარგი სპექტაკლია სხვათა შორის და ჩამოკლით იარი თეატრში უყურეთ სპექტაკლებს ერთ ფესტივალზე, ეს ძალიან მნიშვნელოვანია. არა მარტო სიცილისთვის ზოგადად კარგია, სიცილი ჯანმრთელობა, ადათან ჯანსაღი კომედია, ასე რომ წარმატება მინდა გუსტო რომ ფესტივალს დღეს ბუნებრივია იხსნებით, ეს 14-მდე გრძელდება, ხო? ეს არაჩვეულებრივი 10 დღე ფაქტობრივად იყოს ხიარული, ისეთი რასაც როგორცაც იმსახურებს კომედიის ფესტივალი. მარჯანიშვილის თეატრი ახსენდა საპასუხისმგებლო და უსურვებს წარმატებას და ჟიურის თავმჯდომარეს და ჟიურის წევრებს ძალიან კრიტიკულები ნუ იქნებით ახლა ძალიან უგაკითხავთ სახიობებს რასაც შეძლეს ისე წარმატება. ნომინაციები არ არის და რეცენზიების სოფლიოში ძალიან ცოტა ფესტივალია სადაც ნომინაციები არსებობს. ძალიან ცოტა ფესტივალია. ზირდათ შემთხვევაში არის ესე, იმიტომ რომ ესე უფრო მიღებული ფორმა ალბათ. დიდი მადლობა მობრძანებისთვის და წარმატებები თქვენს ფესტივალს შეგახსენებთ დღეს 5 ივნისს გორში გაიხსნება კომედიის ფესტივალი და ამ თემაზე სასაუბრო ჩვენი სტუმრები იყვნენ ფესტივალის საზოგადოებასთან ურთიერთობის მენეჯერი მაია გოგონიშვილი და წლევანდელი ფესტივალის ჟიურის თავმჯდომარე გვანცა გულიაშვილი. დღევანდელ გადაცემას კი კახამიქიაშვილი და ელისაბედ აბულაძე უძღვებოდით. ძალიან დიდი მადლობა რომ ვიყავით ჩვენთან ერთად და გვიყურეთ. ბედნიერ დღეს გისურვებთ ნახვამდის. ნახვამდის.